აბა მოგესალმებით ყველას დილა მშვიდობისა. საქმიანად ვიწყებთ სამშაბათ დღესაც. ეს საქმიანი დილა, მოკლედ ამოვიქოქეთ და დავიწყეთ ბიზნესის და ეკონომიკის ახალი ამბები. ფონდი ქართულს სესხების განულებისთვის სრულ ზადყოფნას აცხადებს. მისი გამგეობის თავმჯდომარე ამბობს, რომ ამ დრომდე ისინი უბრალოდ სიებს ელიან. ნიკოლოზ ჩხეტიანის თქმით, ახალი ვებგვერდი, სადაც მოქალაქეებს საკუთარი თავის გადამოწმების საშუალება ექნებოდათ, იმის გამო არ ამოქმედდა, რომ საკრედიტო ორგანიზაციებს მათთვის სიების მიწოდება არ დაუსრულებიათ. კიდევ ერთი ვებგვერდის ბედი გავარკვიეთ. საპენსიო სააგენტოს ვებგვერდი Pensions.g სატესტო რეჟიმში ამოქმედდა. საპენსიო სააგენტოს დირექტორი ამბობს, რომ წარმოებაში საიტი ახალი წლიდან გაეშვება. 13 ნოემბერს წელიწადი შესრულდება, რაც დედაქალაქის პირველი პირის თანამდებობაზე მუშაობას კახაკალაძე შეუდგა. რა გაკეთდა და რა იგეგმება? კალაძე თავისი საქმიანობის ერთ წელიწადს დაგვიანებით აჯამებს. თბილისის მერის ანგარიშის მიხედვით, ერთი წლის განმავლობაში 135 მილიონი ლარის ღირებულების პროექტი განხორციელდა გზების მშენებლობა რეაბილიტაციაზე. სატრანსპორტო პოლიტიკა იყო ერთ-ერთი მიმართულება, რაზეც მერმა ვრცლად ისაუბრა. დეტალებზე საქმის კურსში ჩაგაყენებ, დაგველოდეთ, სულ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. მანამდე კი ნოემბერში საქართველოში ყველაზე მეტად ბოსტნეული და ბაღჩეული გაძვირდა. ფასები მომატებულია ძირითადი ელექტრონული და არაელექტრონული საოჯახო მოწყობილობების ქვეჯგუფში. სტატისტიკა საკმაოდ საინტერესო დეტალებს აქვეყნებს. 2017 წლიდან დღემდე სოსო ჯაჭვიანის დაქირავება სახელმწიფოს 130,000 ლარამდე დაუჯდა. სოსო ჯაჭვიანის ყოველთვიური ანაზღაურება Technology Development-ის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის პოსტზე 6,150 ლარია. საქართველოს ეროვნულ ბანკში რეგისტრირებული მიკროსაფინანსო ორგანიზაციების რაოდენობა ოქტომბერში 3-ით შემცირდა, 21-ით შემცირდა. ვალუტის გადამცვლელი პუნქტების რაოდენობა და კომერციული ბანკების ერთი სერვის ცენტრი დაიხურა. ფოთში სტიქიის შედეგად მიყენებულმა ზარალმა $1 მილიონ მიაღწია. პირველადი დახმარებისთვის ადგილობრივი ბიუჯეტის სარეზერვო ფონდიდან გამოყოფილია 10,000 ლარი. დანარჩენი კი ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოიყოფა. 2019 წელს კომპანია აგროლეინი მოცვის ჩინეთში ექსპორტზე გატანას გეგმავს. კომპანიის დირექტორის გიორგი ღვინიაშვილის განცხადებით, ჩინურ მხარეს და აგროლეინს შორის შეთანხმება ჩინეთის საერთაშორისო გამოფენაზე შედგა. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ ყველას, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ეს საქმიანი დილაა. BMG წარმოგიდგენთ TV Pirveli-ზე ბიზნეს გადაცემებს და ვიწყებთ 8 საათი სრულდება სრულიად საქართველოში. და სხვათა შორის საქართველოზე სიახლეების გაზიარებას ერთმანეთს ზენაცვლებოდნენ გავლენიანი უცხოური გამოცემები გასული კვირის ბოლოს. და თქვენ წარმოიდგინეთ, ამის მიზეზი არც არჩევნები იყო, არც ბლოკჩეინი, ჩემო ბატონო. ცნობილი გამოცემა, ფრანგული გამოცემა ელე, მოყოლ მისი ბრიტანული რედაქცია 2019 წლის 18 საუკეთესო ტურისტულ მიმართულებებს შორის საქართველო, კერძოდ კი მესტია დაასახელა. გამოცემა აღნიშნავს, რომ ტურისტული სფეროს ბრიტანელმა ექსპერტებმა საქართველო ერთ-ერთ ყველაზე მიმზიდებელ ქვეყნად მიიჩნიეს. მოგბეზდათ ევროპა და აზია, ეწვიეთ საქართველოს. ესე პირდაპირ ყოველგვარი შესავლის გარეშე წერს ელე. ამავე პუბლიკაციაში ნათქვამია, რომ სვანეთში მოგზაურობისას ტურისტებმა აუცილებლად უნდა მოინახულონ ეთნოგრაფიული მუზეუმი, ხოლო აქტიურ სტუმრებს აუცილებლად ურჩევენ ხალდის მყინვარზე ასვლას და უზბასთან მდებარე ტბების მონახულებას. გურმანებმა უნდა დააგემოვნონ სვანური სამზარეულო, მათ შორის კუბდარი და თაშმიჯაბი. ესეც ნათქვამია ამ სტატიაში. ელეს ექსპერტები ტურისტებს ურჩევენ საქართველოს მაისში, ივნისში ან სექტემბერში ეწვიონ. მათი თქმით, ასევე რეკომენდირებულია საქართველოში შემოდგომაზე ჩასვლა, განსაკუთრებით თუ მოგზაურები კახეთს სტუმრობენ.
გავლენიანმა ბრიტანულმა The Times-მა საქართველოს 2019 წლის მსოფლიოს 20 საუკეთესო სამოგზაურო მიმართულებებს შორის დაასახელა. ტურისტულ სიაში საბერძნეთს, იტალიას, ჰოლანდიას, ინდოეთსა და სხვა პოპულარულ ქვეყნებს შორის საქართველოს მე-7 ადგილზეა. ტურიზმის ადმინისტრაციამ გაავრცელა აღნიშნული ინფორმაცია. საქართველოს მითების ქვეყანაა. წერს რიჩარდ მელორი, ამ სტატიის ავტორი. ეს არის ქვეყანა, სადაც შეიძლება პატარა ჯგუფური ტურების გამართვა. ჯოანა ლუმლის Silk Road სერიების მიხედვით კი საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ტურისტული მიმართულებაა. ტურიზმის სპეციალისტების თქმით, კავკასიის რესპუბლიკაში მოგზაურობის საუკეთესო პერიოდი ივნისსა და სექტემბერშია. ასეთ დროს არც თუ ისეც ხელა და თქვენ შეგიძლიათ იმოგზაუროთ მთაში, თებში და ათვალიეროთ კუთხეები სხვადასხვა ამ ქვეყნისა, რომელთა შესახებ მრავალი მითი არსებობს, ეწვიოთ ქვაფენილით მოკირწყლულ თბილის, მოინახულოთ კლდეში ნაკვეთი ქალაქები, ულამაზესი ჩანჩქერები და დააგემოვნოთ მსოფლიო დონის ღვინო. აი ამას წერს გამოცემა Times-ის ჟურნალისტი. ღვინოზე გამოხსენდა და ვერ გამოვეხმაურე ბროულად. სხვა შორის ამ შაბათ-კვირას კიდევ ორი ამბავი გამომჩა. მანა მანჯგალაძის მიმართ არ შემდგარი ქართველი ვაჟკაცების გამოხტომა. და იაგო ბითარიშვილის ინიციატივა ღვინის დოქებთან დაკავშირებით, რომელიც რიყეზეა განთავსებული. ჩემი მანანას ამბავს აუცილებლად კიდევ დაუბრუნდები და ბევრჯერაც ამ დღეებში და აი იაგო ბითარიშვილი კი საქართველოს მთავრობას თბილისის მერიასა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს პეტიციით მიმართავს, რომლის მიზანიც ეგრეთ წოდებული რიყის დოქების ტერიტორიაზე ღვინის მუზეუმის მოწყობაა. პეტიციაზე სახელწოდებით ქართული ღვინის მუზეუმი თბილისის სავიზიტო ბარათი ხელმოწერების შეგროვება უკვე დაწყებულია. რაც შეეხება პეტიციის შინაარსობრივ ნაწილს, მაშინ ესეთ რას ვკითხულობ, საქართველოს უკვე დიდი ხანია ღვინის სამშობლო სტატუსით სარგებლობს. მევენახეობა მეღვინეობის მსოფლიოში უძველესი ნაკვალევი სწორედ საქართველოში აღმოჩენილი და ღვინის ისტორია ნეოლითის ხანაში არის დაწყებული და ამის დამადასტურებელი ფაქტები ყველაზე ცხადად სწორედ ჩვენს ქვეყანაში არსებობს. არაერთმა არქეოლოგიურმა აღმოჩენამ დაადასტურა, რომ ადამიანისა და ვაზის ურთიერთობა მე-6 საუკუნის ძველი წელთაღრიცხვით მე-6000 წლეულიდან დაიწყო, რომ საქართველოს ტერიტორიაზე არა მხოლოდ პირველი კულტურული ვაზი გვხვდება, არამედ ღვინის პირველი ნიშნებიც. აქედან გამომდინარე, აუცილებლად მიგვაჩნია საქართველოში და კერძოდ თბილისში შეიქმნას მაღალი დონის ქართული ღვინის მუზეუმი, რომელიც ქვეყნის და ჩვენი დედაქალაქის სავიზიტო ბარათი გახდება. თუ Times-მა ღვინო და იაგო ბითარიშვილი გამახსენა, თავის მხრივ იაგოს ამბავმა ამ პეტიციამ კახეთისკენ წამიღო და იქიდანაც მაქვს სიახლეები, არა ღვინის ინდუსტრიიდან, ლოპოტას მფლობელები სასტუმრო ოთახების გაორმაგებას უმიზნებენ. სამომავლო გაფართოების სურვილი სასტუმრო ოთახების 400-მდე ზრდას ითვალისწინებს, რითაც სრულფასოვანი საკურორტო ტიპის სასტუმრო შექმნა იქნება შესაძლებელი. გაფართოების ერთ-ერთი ეტაპი წელს ზაფხულში დასრულდა. საპარტნიორო ფონდის მხარდაჭერით სასტუმრო ლოპატას სპა რეზორტის ტერიტორიაზე დამატებით 86 ნორმიანი სასტუმრო, ადმინისტრაციული შენობა, 600 ადგილიანი ღონისძიებების დარბაზი, რესტორანი, ბუნგალო, ფიტნეს კლუბი, დახურული და საცურაო აუზები აშენდა. მეორე ფაზის სამუშაოები საპარტნიორო ფონდმა 5.400.000 დოლარი დააფინანსა და წელს ფონდმა უკვე კომპანია ლოპოტას კაპიტალში 8.200.000 ლარი შეიტანა. რამდენად მომგებიანი აღმოჩნდება ფონდის ინვესტიცია 2019 წელს გახდება ცნობილი, თუ 2017 წელს გადავხედავთ, კომპანია მომგებიანი იყო. 11.300.000 ამონაგები, 3.5 მილიონი საოპერაციო მოგება, 1.200.000 ლარის წლიური სრული შემოსავალი, ეს ის მაჩვენებლებია, რომლითაც ლოპოტამ 2017 წელი დახურა. 2017 წლის ბოლოს კომპანიის 62.22% კომპანია ლოპოტა ინვესტმენტის მფლობელობაში იყო, ხოლო 27.78% საპარტნიორო ფონდის მფლობელობაშია. აბა თუ გაინტერესებთ ეხლა კარგ ღვინოს რომ არაფერი სჯობს, ამაზე ბევრი გვაქვს ნასაუბრები, თუმცა მრავლად არიან სხვა სასმისის მოყვარულებიც, ვისკი სერიოზული ნაყვარება ქართლობაში და Forbes-მა გაიგო თუ არა ეგ ამბავი, განავრცო თემა და მთელი მსოფლიოს მასშტაბით მოიკვლია ყველაზე პოპულარული ვისკის ამბავი და მინდა გითხრათ, რომ შედეგმა სრულიად გამაოგნა 10 ყველაზე მოთხოვნადი ვისკი მსოფლიოში,
მოკლედ 10 ყველაზე მოთხოვნადი ვისკებიდან მსოფლიოში ყველაზე გაყიდვებიდან, ანუ რაც კი გაყიდულა ყველაზე დიდი რაოდენობით, არც შოტლანდიურია და არც ამერიკული. არამედ არის ინდური. და ჯამში ეს არ არის ცხადია სრულფასოვანი ვისკი, როგორც საქმეში ჩახედულებმა გუშინ მითხრეს. Forbes-მა გასული წლის ყველაზე გაყიდვადი ვისკის ბრენდების სია გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც ინდური Officer's Choice ყველაზე მოთხოვნადი ვისკია. რეიტინგის შესადგენად ინდუსტრიაში არსებული მეთოდია გამოყენებული, სადღაც რიცხვი 1009 მილიონ ლიტრს უდრის. ესეთი ვთქვათ კალკულაცია არის და ფორმულა ერთგვარი. მსოფლიოში ყველაზე გაყიდვადი ვისკების ათეული კი შემდეგია. Officer's Choice, როგორც გითხარით, ინდოეთი, რომლის მფლობელია Allied Blenders and Distillers-ია და აქ არის საუბარი 31 მილიონზე მეტ გაყიდვაზე. მაგდაუელსი ბოდიში, აქაც ინდოეთი, მფლობელი Diageo-ა, აქ 26 მილიონზე მეტზეა საუბარი. Imperial Blue, ინდოეთშიც ესეც მფლობელი ამ შემთხვევაში Pernod Ricard-ია, Royal Stage Whisky, ინდოეთი, აქაც Pernod Ricard-ია მფლობელი, Johnnie Walker-ი, რომელიც შოტლანდია Diageo-ა მფლობელი, თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაში უკვე შოტლანდია ჩდება და Jack Daniels-ის whisky, შეერთებული შტატები, მფლობელი Brown-Forman Corporation-ია, Original Choice, კვლავ ინდოეთი, აქ უკვე Howard's Wine მოდის უკვე Howard's Fine ბოდიშვიტი Howard's Fine კვლავ Diageo Jim Beam-ი მე-9 ადგილზე Jim Beam-ი მე-9 ადგილზე არის აგერ წამოგვეწევა ახლა უკვე ნელ-ნელა და ამ ათეულს ჩემო ბატონო უკვე კრავს Old Tavern-ი კვლავაც ინდოეთით და კვლავ Diageo მფლობელობაში და შესაბამის რაოდენობა მოხმარებაში. აბაზობაში კი ფონდმა ქართულ დაადასტურა, რომ ვებგვერდი, როგორც მოგახსენეთ, რომელიც ვალების განულების პროგრამას უნდა მოემსახუროს, სრულად მზად არის და მზადყოფნაც სრული გვაქვს, არც ფულის პრობლემა არისო, მაგრამ სიების დაზუსტებას ველითო, სიებისო და ფონდი ქართუს თავმჯდომარე ბატონი ჩხეტიანი აცხადებს, რომ ორმხრივი პროცესის ფარგლებში და საბანკო საიდუმლოების სრული დაცვით საფინანსო ორგანიზაციებისგან ისინი კვლავ სიებს ელიან და ასევე ადასტურებს, რომ ამ პროექტზე დაიხარჯება ზუსტად იმდენი თანხა, რამდენიც საჭირო იქნება ვალების შესაძენად და შესაბამისად მათ გასანულებლად. ხოჩოვის გუშინო ფინანსთა მინისტრმა ბრძანა, რომ სესხების პატიების პროექტში დამატებით 10-მდე სესხის გამცემი ორგანიზაცია ჩაერთო, რომლებიც საწყის ეტაპზე თანამშრომლობის სურვილი არ ჰქონდათ. მაჭავარიანმა ისიც ბრძანა, რომ პროექტის ფარგლებში ამ დროისთვის აქტიურად მიმდინარეობს ტექნიკური სამუშაოები. მიდის ინტენსიური მუშაობა პორტალზე. მე როგორც ვთქვი, შეიძლება თვითონ გაშვება საიტის საბოლოო სიებით დაგვიანდეს, იმიტომ რომ დაახლოებით 10 ახალი ის ჩაერთო საფინანსო ინსტიტუტი და დამატებითი ბაზები მოდის, ამიტომ ეს არის შესაჯერებელი და მე მგონი ჩვეულებრივად ტექნიკური სამუშაოებია და ეს ჯობია რომ IT სამსახურებს კითხოთ, თუმცა ის თავარი პრინციპი რომ 15 დეკემბრიდან დაიწყება ვალების ჩამოწერა და შავი სიიდან დაახლოებით 600,000 ადამიანის ამოღება, ეს პროცესი იუადებში როგორც ვთქვით 15-დან დაიწყება და წლის ბოლოს დასრულდება. აგერ ბატონი ჩხეტიანიც ამბობს და ადასტურებს კიდეც რამდენიმეზე და პირდაპირ და ცალსახად ვალების ჩამოწერის აქციაში ვიუსით ჩაერთვებაო ეს კომპანიაც ჩართულია პროცესში და მიმდინარეობს მუშაობა მათთანაც ჩვენთან თანამშრომლობის სურვილი მათი მხრიდანაც გამოითქვა განაცხადა ფონდი ქართუს გამგეობის თავმჯდომარემ ნიკოლოზ ჩხეტიანმა ვიცი რა რომ ამ თემას განსაკუთრებულად აქცევთ ყურადღებას ყველა დეტალს შეგატყობინებთ სიახლისთანავე და 10 კომპანია რომელიც სესხების განულების პროგრამას ეხლახან შეუერთდა ცნობილია ეს კომპანიებია ის რაც ფინანსთა სამინისტრომ გამოაგზავნა ვივუსი ანუ for finance კომპანია პრობლემური აქტივების მართვის სააგენტო ფინანსური მონიტორინგის ბიურო ასეთი სახელწოდებით კომპანია მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრედიტ სერვის პლუსი შპს ემას კრედიტი, ასევე Mr. Loan G, Granite Investment-ი, Credit Expert Georgia, Infinity Holding-ი, კომპანია Mozo, შპს Mozo, Friendly Finance Georgia, სააქციო საზოგადოება მიკროსაფინანსო ორგანიზაცია Microfini და კომპანია Mini სესხი.
ესეთი ამბავია, ეს ჩამონათვალია, ამ ჩამონათვალს თქვენ უკვე მთლიანად ამოიკითხავთ BMG-ზე, ვისაც გაინტერესებს შეგიძლიათ შევბრძანდეთ ჩვენს ვებგვერდზე და ყველაფერს დეტალურად ნახავთ. მანამდე კი საქართველოს ეროვნულ ბანკში რეგისტრირებული მიკროსაფინანსო ორგანიზაციების რაოდენობა ოქტომბერში კიდევ 3-ით შემცირდა, 21-ით შემცირდა ვალუტის გადამცვლელი პუნქტების რაოდენობა და კომერციული ბანკების 1 ფილიალი დაიხურა. ეროვნული ბანკის სტატისტიკა გვატყობინებს, რომ მიმდინარე წლის ოქტომბრის ბოლოსთვის საქართველოში 67 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ოპერირებდა და წლიურ ჭრილში მათი რაოდენობა 15.2% არის შემცირებული. 2018 წლის ოქტომბრის ბოლოსთვის საქართველოში ვალუტის გადამცვლელი 1030 ჯიხური ოპერირებდა და წლიურად მათი რაოდენობა 83-ით შემცირდა. აი, რაც შეეხება კომერციულ ბანკებს, ოქტომბრის ბოლოსთვის 15 კერძო ბანკი იყო ბაზარზე, რაც ერთით ნაკლებია შარშანდელ ოქტომბერთან შედარებით. 15-დან 14 ბანკში უცხოური კაპიტალი მონაწილეობს, მათ აქვთ 134 ფილიალი, 799 სერვის ცენტრი, ჯამური სააქციო კაპიტალის მოცულობა ოქტომბრის ბოლოსთვის 4 მილიარდ 800 მილიონს აჭარბებს ლარში. ერთ წელიწადში ბანკების ჯამური სააქციო კაპიტალი დაახლოებით 600 მილიონი ლარით არის გაზრდილი. ინფლაციის თემას ეხმაურება იდეაში ეროვნული ბანკის შესახებ ეს ინფორმაციაც და სტატისტიკაც. ნოემბერში წლიური ინფლაცია 2%-ზე დაეცა. საქსტატის ცნობით წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ საქართველოში 0.7%, ხოლო წლიური ინფლაციის დონემ 1.9% შეადგინა, რაც 2016 წლის დეკემბრიდან მოყოლებული მინიმალური მაჩვენებელია. ბოლო ერთ თვეში სურსათი და უალკოჰოლო სასმელების ფასი 1.4% არის გაზრდილი, მათ შორის ბოსტნეული და ბაღჩეული თითქმის 6%-ით, რძე, კვერცხი და ყველი 3.5%-ით, თევზეული 2.1%-ით, ავეჯი, საოჯახო ნივთები და სახლის მოვლა ამ ჯგუფში ფასები გაზრდილია 2%-მდე. დასვენებისთვის, გართობისთვის და კულტურისთვის ფასები მინიმუმ 2%-ით არის გაზრდილი და წლიური ინფლაციის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა მაინც ტრანსპორტის ჯგუფში ფასების ზრდა მიქონია, რამაც 3.8% შეადგინა და ჯანდაცვის ჯგუფში კი ფასები თითქმის 6%-ით არის მონამატებული. აქ გაძვირებულია ამბულატორიული სამედიცინო მომსახურება, საავადმყოფოების მომსახურება. ცალკე რო გადავინაცვლოთ ალკოჰოლური სასმელების და თამბაქოს ჯგუფში, აქ მინიმუმ 5%-იანი ზრდა ფიქსირდება, პროცენტულად 5%-იანი. ფასებიდან და მისი ზრდიდან გამომდინარე კიდევ ერთი ამბავი, მოთხილამურეთა დროც მოდის და ასეთები სამშობლოში ბევრი გყავს და უფრო მეტი კიდევ გსტუმრობს, გუდაურში საბაგიროთი სარგებლობა ძვირდება, ახალი ფასების შესახებ ინფორმაციას მთის კურორტების განვითარების სააგენტო აქვეყნებს. 2018 წლის 1 დეკემბრიდან 2019 წლის 10 მარტის ჩათვლით გუდაურში ერთდღიანი აბონემენტის ღირებულება 50 ლარი იქნება, შარშან მისი ფასი 40 ლარი გახლდათ, ორდღიანი აბონემენტი კი ნაცვლად 80 ლარისა 100 ლარი ეღირება, სამდღიანი აბონემენტის ფასი 112-დან 140 ლარამდე ძვირდება. 10 დღიანი აბონემენტის ფასი უფროსებისთვის 420 ლარი, ბავშვებისთვის კი 260 ლარი ეღირება. ამასთან აღსანიშნავია, რომ დასრულებისა და ბავშვებისთვის ფასები არის განსხვავებული. 2017-18 წლებში სეზონებზე 10 დღიანი აბონემენტის ფასი 320 ლარი იყო უფროსებისთვის, ბავშვებისთვის 200 ლარი. რაც შეეხება საბაგიროთი ერთ ასვლას, ის წინა წლის მსგავსად 10 ლარი ეღირება. ამდენივე ღირს კობი გუდაურის საბაგირო გზითაც სარგებლობა. ცნობისთვის 2018-19 წლის ზამთრის კურორტებზე სეზონი 8 დეკემბრიდან არის ოფიციალურად გახსნილი. 8 დეკემბერს სეზონი ოფიციალურად გაიხსნება გოდერძიზეც, ხოლო გუდაურში 15 დეკემბერს. ამასთან დიდველის სათხილამურო ტრასა დამსვენებლებს 8 დეკემბრიდან მიიღებს, საუბარია თეთნუდი ჰაცკალის და კოხტა მიტარბის ტრასებზე. აქ 22 დეკემბერს მოხდება მიღება. დაგახსნა. კარგი, გადავედით ჰედლაინებზე. კვლავ ფონდი ქართულ ბოტანიკური ბაღის ტერიტორიაზე ველობილიგს აშენებს. 1 იანვრიდან კი მეხანძრე მაშველებლები სრულად ახალ ფორმებს ამუნიციას მიიღებენ. ეტყობა ნიკუშა ივანიშვილმა ბევრი იზრუნვა თემაზე. 2018 წლის 26 ნოემბრის მდგომარეობით ციტრუსის ექსპორტის მოცულობამ დაახლოებით 45,000 ტონა შეადგინა. ჩვენ ამ თემას ვამოწმებთ და მივყვებით აუცილებლად ამ მოსავლის ამბავსაც.
ცნობილმა, ერთ-ერთმა ყველაზე ცნობილმა გლობალურმა ბანკმა, რომლის სათავო ოფისი რუსეთის ფედერაციაში და მის დედაქალაქში მოსკოვში მდებარეობს, საუბარია VTB-ზე. ერთ-ერთ უღარიბეს ქვეყანას, ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკას, 12 მილიარდი გადაურისხა სესხის სახით. შემდეგ კი განაცხადა, რომ ეს ტრანზაქცია ბუღალტრის შეცდომა იყო. 12 მილიარდი. ეს არ არის ამ შემთხვევაში ჩვენი მოგონილი, ამაზე Financial Times-ი წერს, გამოცემის მიხედვით VTB ბანკის განცხადების ეს თანხა კვიპროსში უნდა გადარიცხულიყო ნეტავისთან. ბუღალტრის პროგრამა, რომელიც მას საშუალებას აძლევს ცდომა კონდეს ქვეყანასთან, წყობიდან გამოვიდა და პროგრამაში ყველა სახელმწიფოს ადგილმდებარეობა იყო არეული. განაცხადა ბანკის მთავარმა ფინანსურმა ოფიცერმა, მისი სახელი არის დიმიტრი ილუნინი. და მისივე ცნობით აღნიშნული ინფორმაცია ბანკის მესამე კვარტლის მონაცემების გამოქვეყნების შემდეგ გახდა ცნობილი, სადაც აღნიშნული იყო, რომ ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკას VTB-ს 12 მილიარდი ვალი აქვს ობლიგაციებში, რაც მისი მთლიანი შიდა მაშინ როცა მისი მთლიანი შიდა პროდუქტი სულ 1.9 აი სტია. ისე ვინმე ეგეთი შეცდომა თუ მოუვა, აიღეთ თანხა, რაც არ ერთხელ მithod და მოხიეთ ამ ქვეყნიდან სადაც გაასწრებთ პირდაპირ. ვითომეტეს თუ ამას მოსკოვიდან გირიცხავენ. ანა დილამშვიდობის, მე მივესალმები ანა ლაპიაშვილს. დილამშვიდობის გიორგი. როგორ გძნობთ თავს? აიჩვენო. მიხარია. და საინტერესო ამბი გვაქვს ჩვენს მართალია შეცდომით გადმორიცხული თანხების ოდენობას ვერაფრით ვერ დავთვლით თან 12 მილიარდი თან ისიც დოლარში, მაგრამ დავითვალეთ სხვა თანხები. 2017 წლიდან დღემდე სოციალ-ჯაჭვლიანის დაქირავება სახელმწიფოს 129,950 ლარი დაუდგა. ჯაჭვლიანის ყოველთვიური ანაზღაურება Technology Development-ის სამართალყურო საბჭოს თავმჯდომარის პოსტზე 6,150 ლარით განისაზღვრება. ეს ინფორმაცია BMG-ს შეპეს Technology Development-ისაგან აქვს გამოთხოვილი. სხვათა შორის, შეპეს Technology Development-ი უახლოეს თვეებში გაუქმდება, ამასთან დაკავშირებით თავად კომპანიაში ამბობენ და როგორც იქ განმარტავენ, კომპანიამ დაასრულა დაკისრებული ვალდებულებები და შესაბამისად უახლოესი რამდენიმე თვის განმავლობაში ის ფუნქციონირებას შეწყვეტს. საპენსიო სააგენტოს ვებგვერდი Pensions-ში სატესტო რეჟიმში ამოქმედა. საპენსიო სააგენტოს დირექტორი ლევან სუნგულაძე ამბობს, რომ წარმოებაში საიტი ახალი წლიდან გაეშვება. რაც შეეხება ვებგვერდს, ის დამუშავების სტადიაშია და სავარაუდოდ ერთ კვირაში დავდებთ დომეინზე, ამბობს სუნგულაძე. მისივე თქმით, უკვე დღეიდან სააგენტო რეგიონალურ ტურნეს იწყებს, რომლის ფარგლებშიც საინფორმაციო ხასიათის შეხვედრები გორში, ქუთაისში, ბათუმში, ზუგდიდში, რუსთავსა და თელავში გაიმართება. მთავრობა 2019 წლის პირველი იანვრიდან ქვეყანაში ნაწილობრივ სავალდებულო დაგროვებით საპენსიო სისტემას ამოქმედებს. ფონდი ქართულ ბოტანიკური ბაღის ტერიტორიაზე ველობილიქს აშენებს. ამასთან დაკავშირებით თბილისის მერმა ერთწლიანი მუშაობის შეჯამებისას ისაუბრა. მან თქვა, რომ ეს იქნება სათავგადასავლო ველობილიკი, რომელიც ბაღის ცენტრალური ტურისტული ბილიკიდან ოქროყანის მიმართულებით მოეწყობა და წავკისის წყლის სათავესთან დასრულდება. მნიშვნელოვანი პროექტია და იქნება კიდევ ერთი ადგილი და სივრცე, სადაც ველომოყვარულებს ექნებათ შესაძლებლობა შესანიშნავ გარემოში გაისერნონ მოეწყობა საფეხმავლო ბილიკები. ამბობს კალაძე და მისივე ინფორმაციით პროექტის ფარგლებში ბოტანიკური ბაღის საზღვრები 17 ჰექტარით გაიზრდება და ის 115 ჰექტარი გახდება. მოკლედ გუშინ ერთ წლის შემაჯამებელ პრეზენტაციაზე კალაძე დაახლოებით 40 წუთიანი პრეზენტაციით იყო საზოგადოების წინაშე წარმოდგენილი, რომელშიც სფეროების მიხედვით განხორციელებულ ცვლილებებზე და გეგმებზე საუბრობდა. თბილისის მერმა ძალიან ბევრ თემაზე ისაუბრა და ეტაპობრივად შევეცდებით, რომ ყველას კიდევ ერთხელ შევახოთ საქმიანი დილის ეთერში. დავიწყოთ საგზაო ინფრასტრუქტურით. კალაძემ თქვა, რომ ერთი წლის განმავლობაში 135 მილიონი ლარის ღირებულების პროექტები განხორციელდა გზების მშენებლობა, რეაბილიტაციასთან დაკავშირებით. ფუნდამენტურად იცვლება ყველაფერი. ეს არის სანიაღრო სისტემის, საკანალიზაციო სისტემის მოწყობა. ნიშნულოვანია იმიტომ, რომ ხშირი იყო შემთხვევები, როდესაც ხდებოდა გზის საფარის მოწესრიგება და რამოდენიმე დღის შემდეგ თუ დაზიანდებოდა მილი, ხდებოდა თავიდან გადათხრა ახალი დაგებული ასფალტის და ეს კიდევ დამატებითი ხარჯები იყო და ძალიან მძიმე დაწვებოდა ბიუჯეტს.
გარდა გზების მშენებლობისა, კალაძემ აქცენტი ორ მიმდინარე პროექტზე გააკეთა. ესენია ორბელიანისა და გუდიაშვილის მოედნების რეაბილიტაცია, რომელიც ბიუჯეტს 70 და 50 მილიონი უჯდება შესაბამისად. თბილისის მერის თქმით, ორბელიანის რეაბილიტაცია თებერვალში დასრულდება, გუდიაშვილის კი მომდევნო წლის შემოდგომაზე. ინფრასტრუქტურულ პროექტებზე საუბრისას თბილისის მერს არ უხსენებია ეგრეთ წოდებული ხრუშოვკების ჩანაცვლების და მიწისქვეშა პარკინგის მშენებლობის პროექტები, რომელზეც მერიამ ინტერესთა გამოხატვა რამდენჯერმე გამოაცხადა, თუმცა ბიზნესის მხრიდან დაინტერესება მაშინ არ დაფიქსირებულა. ჟურნალისტებთან კითხვებზე პასუხისას სხვათა შორის კალაძე პარკირებასთან დაკავშირებით გამოეხმაურა ოპოზიციის კომენტარებსაც და შეეცადა, რომ ენა მოსწრებული ყოფილიყო. სქესაზე ოპოზიციას ველოდებ ნაციონალურ მოძრაობას ერთლარად ვაძლევთ საჩუქრად და სად არიან? ამოვიდნენ სარდაფებიდან და გადატრიალებას კი არა, ვაძლევთ საქმეზე გელაპარაკებით. მზად ვართ ერთლარად გადავცეთ მიწისქვეშა კონკრეტული ლოკაციები, სადაც შესაძლებელია პარკინგების განხორციელება. მივცემთ ერთლარად საკუთრებაში. ოღონდ გააკეთეთ. ხრუშოვკებს რაც შეეხება, ჩვენ მოვითხოვეთ გარკვეული გარანტიები იმ კომპანიებისგან, ვისაც ექნებოდა ინტერესი, რომ ჩვენ არ მოგვივიდეს ისე, რომ მივეცით ეს კონკრეტული ლოკაციები და შემდეგ მათ ვერ განახორციელონ კონკრეტული და ადამიანებიც გარეთ დაგვრჩენ და პროექტად განუხორციელებელი დარჩეს. შესაბამისად ეს გარანტიები, რომელიც იქნა მოთხოვნილი, კომპანიებს არ ჰქონდათ ინტერესი. ახლა გვაქვს ახალი წინადადება. თბილისის მერის გუშინდელ განცხადებებს კიდევ მიუბრუნდებით, იქამდე პირველი იანვრიდან მეხანძრე მაშველებები და ახალ ფორმებს მიიღებენ. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ინფორმაციით 2019 წლიდან საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური ყოველწლიურად მეხანძრე მაშველებისათვის სპეცფორმებს ორჯერ შეიძენს, ზამთრისთვის და ზაფხულისთვის. ახალი ფორმები კი გასრულიად განსხვავებული დიზაინით იქნება წარმოდგენილი. დელტას შვილობილი კომპანია დელტა ინტერნეშნალი 2018-2019 წლებში სარგებლის გაზრდას ელოდება. კომპანიას 2017 წელს შემოსავლებში ჩავარდნა ჰქონდა. თუ შემოსავლებმა საოპერაციო საქმიანობიდან მაგალითად 2016 წელს 39 მილიონ 400.000 ლარს გადააჭერბა, 2017-ში ეს მხოლოდ 636.340 ლარია, რაც 2016-17 წლებში დადებული კონტრაქტების შესრულებით არის განპირობებული, რომელიც 2018-ში გადმოიწია. 2018 წლის ივლისის თვისთვის შესრულებულია 50 ერთეული საბრძოლო იარაღის და 17 ერთეული სამედიცინო საევაკუაციო ჯავშანმანქანის შეკვეთა და დაიწყო ისინი 2015 წელს. ნინოწმიდაში ნავთობის ორი ახალი რეზერვუარის მოწყობა დაიგეგმა. პროექტს ქურა ბეისონ ოპერეიტინგ კომპანია ახორციელებს. დაგეგმილია ნინოწმიდის ნავთობშემკრები ბაზის ტერიტორიაზე 1000 მეტრი კუბიდებადობის ახალი რეზერვუარის მოწყობა. პროექტისთვის საჭირო გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარის განხილვა 12 დეკემბერს 14 საათზე სოფელ პატარძელში გაიმართება. ნინოწმინდის საბადოს ჭაბურღილზე კაპიტალურ რემონტს ჩაატარებენ. კაპიტალური რემონტისთვის კომპანიამ 895.196, როგორი სიზუსტეა ინვესტიცია განახორციელა. ქართულ ნატურალურ პროდუქტებს ჩინეთის მილიარდნახევრიანი ბაზრის კარი ეხსნებათ, ამაზე საპარტნიორო ფონდში საუბრობენ. დავით საგალელიძე ბრძანებს, რომ ჩინეთის საერთაშორისო სავაჭრო პალატის და ძინგსის პროვინციის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების განვითარების ფორუმზე სიტყვით გამოსვლისას სწორედ ამ თემაზე ისაუბრა. დელეგაცია საგანელიძის ხელმძღვანელობით ჩინეთის საერთაშორისო სავაჭრო პალატისა და ძიანგსის პროვინციის ეკონომიკური ურთიერთობის განვითარების ფორუმში იღებდა მონაწილეობას და ამ ფორუმს მსოფლიოს 30-ზე მეტი ქვეყნის ოფიციალური დელეგაცია დაესწრო. აჭარაში მანდარინის კრეფა გადამუშავება აქტიურად მიმდინარეობს. 2018 წელს 26 ნოემბრის მდგომარეობით ციტრუსის ექსპორტის მოცულობა 45,000 ტონაში ადგინა, თუ 4,500 უკაცრავად თვითონ გაურკვევლა წერია და ზუსტად არ ვიცი, არ მინდა მოგატყუოთ. შესახებ ამაზე ისტ ფრუთის აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროში გამოცხადეს.
უწყების ინფორმაციითვე აღნიშნული მაჩვენებელი გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ორჯერ მეტია. დღის მდგომარეობით საქართველოს ციტრუსის ექსპორტი 7 ქვეყანაში ხორციელდება: რუსეთი, სომხეთი, უკრაინა, ლატვია, ყაზახეთი, ყირგიზეთი და უზბეკეთი. სამინისტროს ცნობით აჭარაში დაახლოებით 30-მდე საწარმო ახორციელებს ფერმერისგან მანდარინის მიღებას და შემდეგ საექსპორტო გადამუშავებას. რაც შეეხება პროდუქციის საფასუღირებულებას, აქ სტანდარტული მანდარინის საშუალო ფასი 46 თეთრიდან 60 თეთრამდეა. აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროში კი აცხადებენ, რომ პარალელურად 25 ნოემბერს აჭარაში არასტანდარტული მანდარინის მიღებაც არის უკვე დაწყებული. 2019 წელს კომპანია აგროლეინი მოცვის ჩინეთში ექსპორტზე გატანას გეგმავს. გიორგი ღვინიაშვილი, ამ კომპანიის დირექტორი, აცხადებს, რომ ჩინურ მხარესა და კომპანია აგროლეინის შორის შეთანხმება ჩინეთის ფორუმზე შედგა იმ საერთაშორისო გამოფენაზე, რომელიც ნოემბრის დასაწყისში გაიმართა შანხაიში. მისივე ინფორმაციით, პირველი ნაბიჯები დაიგეგმა მაისში, როდესაც საქართველოში მოცვის სეზონი იწყება. ამ ეტაპზე აგროლეინი შესაბამის ორგანიზაციებთან ერთად მიწოდების ოპტიმალური ვარიანტის შერჩევაზე მუშაობს. გასულ სეზონს რაც შეეხება გრძელვადიანი შეთანხმების თანახმად კომპანიამ ექსპორტი უკვე განახორციელა ქუვეითში, ყატარსა და არაბეთის საემიროებში. აღნიშნულ ბაზრებზე მიწოდება პროდუქციისა კვლავაც გაგრძელდება. სანამ ჩვენ უბრალოდ ამინდის პროგნოზს გადავხედავთ და განსაკუთრებით მაშინ თუ ეს სამინდი არ მოგეწონება და დროებით გაქცევასაც გადაწყოთ, სალომე ჭიპაშვილის მომზადებული სიუჟეტი აუცილებლად უნდა ნახოთ. ან იქნებ ზამთრის შვებულება ჯერ არ დაგიგეგმავთ, ვინც ის ზოგი ზაფხულში დასვენებისთვისაც არჩევს უკვე ადრილებს და მშვენიერი მგზავრმკვლავი იქნება ერთს-ორთის ქომზე დაყრდნობით მომზადებული. ევროპული ქვეყნების დედაქალაქებს თავადაც მარტივად მიაგნებთ და ბევრ საინტერესო პატარა ქალაქსა თუ სოფელში დასვენებაზე ალბათ შეიძლება არ გიფიქრიათ ან ბევრი სახელით გაგონილი არც გაქვთ. პროკრეთ, ჩვეულებრივი კოლაჟი გვაქვს თქვენთვის მომზადებული. ბოჰემიის რეგიონის სამხრეთ ნაწილში ულამაზესი პატარა ქალაქი ჩესკი კრუმლოვი იმალება, რომელიც ვიზიტორების გულს მკვდრო ქუჩებით, აქა-იქ გაბნეული პატარა ხიდებით და უნიკალური ატმოსფეროთი იპყრობს. ქალაქის სტრუქტურა მთლიანად გოთიკურ, რენესანსულ და ბაროკო სტილშია გადაწყვეტილი. 1992 წლიდან ამ პატარა ქალაქის ძველი ნაწილი პრაღის ციხესიმაგრეების რაიონთან ერთად იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა სიაშია შესული. ქალაქი კოლმარი ფრანგული და გერმანული არქიტექტურისა და კულტურის უნიკალურ ნაზავს გთავაზობთ. ის რეალობაში ზუსტად ისეთივე ლამაზია, როგორცაც კადრებში ხედავთ. კოლმარი რეგიონში სიდიდით მესამეა და საფრანგეთის იდუმალი მარგალიტის სტატუსი აქვს. მარსაშლოკი პატარა ქალაქია, რომელიც მალტის სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში ზღვის ნაპირას მდებარეობს. უძველეს დროში ჯერ კართაგენელების, შემდეგ კი რომაელების მიერ ეს მკვდრო ყურე სანაოსნო პორტად იქნა გამოყენებული. დღეს კი ეს პატარა დასახლებაა ფერად-ფერადი სათევზაო ნავებით, რამოდენიმე სართულიანი სახლებით და სტუმართმოყვარე მოსახლეობით, რომელთა ძირითადი საქმიანობა თევზაობაა. ჰალშტატი იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაშია შესული. ის ზემო ავსტრიაში ჰალშტატის ტბასთან ახლოს ზალცკამერგუტის რეკრეაციულ ზონაში მდებარეობს. ჰალშტატი ევროპის ერთ-ერთი უძველესი დასახლებაა. აქ მდებარეობს ერთ-ერთი უძველესი მარილის საბადოც. სლოვენიის ამ პატარა ქალაქის მიგნება ძალიან იოლია. ის ალპების ძირში, ლუბლიანას აეროპორტიდან 32 კილომეტრში მდებარეობს. აქ უამრავი საინტერესო და ლამაზი ადგილია, მაგრამ განსაკუთრებით საინტერესო ბლედის ტბა, რომლის გარშემოც ქალაქია განლაგებული. ამ ტბას თბილი წყაროები კვებავს. ის გამო ზაფხულში წყლის ტემპერატურა 18-24 გრადუსამდე თბება. პიპური ევროპის ყველაზე ლამაზ სოფლადაა აღიარებული. ის ინგლისში, გლოსტერშირში, მდინარე კოლნთან ახლოს მდებარეობს. აქ სეირნობისას ისეთი შთაბეჭდილება რჩება, თითქოს გაცოცხლებულ ღია ბარათში მოგზაურობთ. ვალენსიიდან 1 საათი მანქანით ან 30 წუთი მატარებლით და თქვენ უკვე სოფელ ალბარასინში ხართ. ციცაბო კლდეებზე განლაგებულ სოფელს მეტსახელად არწივის ბუდესაც ეძახიან, ხოლო ტურისტულმა სააგენტოებმა ის ესპანეთის ყველაზე ლამაზ სოფლად მონათლეს.
ხორვატია ტურიზმის ბიზნესში სულ ცოტა ხნის წინ ჩაერთო, მაგრამ ტურიზმის განვითარება ძალიან დიდი ტემპით მიმდინარეობს. ადრიატიკის ზღვის პირას განლაგებული ქალაქებიდან ყველაზე საინტერესო და ლამაზი ქალაქი პუჩიშჩაა. მთის ფერდობებზე ტერასებად შეფენილი სახლები, ზღვის სანაპირო ზოლი და ამ ქალაქში არსებული სიმშვიდე იდეალური დასვენების გარანტიაა. ანსი მე-15 საუკუნეში აშენებული ციხე-სიმაგრის გარშემოა გაშენებული და ჟენევიდან სამხრეთით 40 კილომეტრში მდებარეობს. ქალაქთან ახლოს იგივე დასახელების ტბაა, ხოლო ქალაქში გამავალი არხი აქაურობას განსაკუთრებულ ელფერს ძენს. იტალიის პატარ-პატარა ულამაზეს ქალაქებს შორის არჩევანის გაკეთება ძალიან ძნელია, რადგან ისინი ერთი მეორეზე უკეთესები არიან და მაინც ამ თავბრუსდამხმა მრავალფეროვნებას შორის ყველაზე გამორჩეული ქალაქი მანაროლაა, რომელიც სულ ერთი მუჭაა და ზღვის თავზეა გადმოკიდებული. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან, აღმოსავლეთ საქართველოში შემომავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასების, ასევე სამხრეთიდან შემომავალი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დრო გამოშვებით, ღრუბლიანობის მომატება მოსალოდნელი დასავლეთ საქართველოში უნალექოდ ჩაევლის დღე და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში იქნება მცირე ნალექი. მაღალმთაში მოთოვს კიდე ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. შესაძლებელია იყოს ძლიერი. სოხუმში მაგალითად უნალექო ამინდი არის ნავარაუდები. ბათუმში, ქობულეთსა და ქუთაისში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 18 გრადუსი დაფიქსირდება. ზუგდიდში 17 გრადუსი იქნება, ოზურგეთში კი 20 გრადუსი. ონში 12 გრადუსია ნავარაუდები, გორში 9, ცხინვალში 9 გრადუსი იქნება. მარნეულში ქალაქებისგან განსხვავებით, რომელიც უკვე ჩამოთვალეთ, იწვიმებს და თან ნისლიანი ამინდია ნავარაუდები, 8 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ისევ როგორც რუსთავში. ახალქალაქში 10 გრადუსი დაფიქსირდება. ბორჯომშიც 10 გრადუსია მოსალოდნელი და ბაკურიანში მხოლოდ 6. ახალქალაქში თოვლ-ჭყაპი იქნება და 6 გრადუსი, სტეფანწმიდაში 5 გრადუსი მცირე თოვლის და ნისლის ფონზე. თელავში შესაძლოა იწვიმოს და მაქსიმალური ტემპერატურა 8 გრადუსი იქნება. თბილისს რაც შეეხება დედაქალაქში ღრუბლიანობა მოიმატებს, შესაძლოა იყოს მცირე წვიმა და ნისლი, იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარიც და მაქსიმუმ 9 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ჩვენ გავდივართ მასზე, მანამდე ნახეთ დღევანდელი საქმიანი დილის თემატიკა, საინტერესო სტუმრები და საკითხები, რომელსაც ჩვენ გავშლით შემდეგი 2 საათნახევრის განმავლობაში, ასე რომ დარჩით პირველზე. 4 დეკემბერს დილას საქმიანად იწყებენ ნიკოლოზ ალავიძე, დავით ჭიჭინაძე, მამუკა ნიკოლაძე, გოგა მელიქიძე, სალომე ზურაბიშვილი, ეკატერინე ჟვანია, ალექსანდრე ძნელაძე, თათია ჩაფიჯაძე და ლევან კარდავა. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. საქმე, რომელიც დღეს ჩვენს საქმიან მაყურებელს დილადრიან უნდა გავაცნოთ, 3 ადამიანმა ნაბიჯ-ნაბიჯ დაიწყო და მალე თავი ერთ დიდ მოგზაურობაში ამოყვეს. მთაში ველოსიპედით მოგზაურობის ეს გაჩენილი იდეა ბიზნესად იქცა და მწვერვალამდეც ავიდნენ. ბიზნესი 3000 მეტრზე, ანუ მოგზაურობა მყინვარზე ამბიციურ პროექტს ნინი ლონგურაშვილი გვაცნობს. ალტიხატის ამბავი ღრუბლების სიმაღლიდან იწყება, ანუ საბერწედან. ასე ეძახიან ადგილობრივები ამ ადგილს. მაყურებლისთვის კი მეტად გასაგები რომ იყოს, ზღვის დონიდან 3014 მეტრ სიმაღლეზე მყინვარის მისადგომებთან. აქაურობის უკეთ შეგრძნებისთვის მოგზაურობა ჩვენთან ერთად თქვენ წყაზბეგიდან დაიწყეთ და საბერწეზე ერთად დავსვათ ჰელიკოპტერი.
სანამ ყაზბეგში ჩასვლის სურვილი გიმძაფრდებათ და ხედებით ტკბებით, პატარა ნაბიჯებით დაწყებულ საქმეზეც მოგიყვებით, რომელიც ჩვენი სიუჟეტის გმირია და რომელიც ანტრეპრენეულ მოგზაურობად გადაიქცა. ამბავი 3 წლის წინ ჭაუხებში 3 ამბიციურ ადამიანს და მეგობარს გაუჩნდა. ნიკოლა ზალავიძე ბანკირი, დავით ჭიჭინაძე ინჟინერი და მშენებელი, მამუკა ნიკოლაძე სამთო სამაშველო სამსახურის სულის ჩამდგმელი. ალტი-ჰატი. ეგ არის ოცნების პროექტი, 3 ადამიანის ნაფიქრი მთის სახლი, რომელიც გადავწყვიტეთ, რომ აგვიშენებინა საბერწეზე. ხო, ამის ისტორია ცოტა უცნაურად დაიწყო, 3 ადამიანი განსხვავებული შეხედულებების გავერთიანდით, რომ გაგვეკეთებინა მთის კოხი, რომელიც საქართველოში არ არის, ასე ვთქვათ რა, ამ ტრადიციის და თავშესაფარი იქნებოდა ყველა ადამიანისთვის, როგორც თასლილისთვის, ისე ჩვეულებრივად ფეხით მოსიარულესთან. ინოვაცია 3000 მეტრზე, ანუ ალტი-ჰატი. ეს არის ადგილი, სადაც ტურისტებს მოსვენების, ცხელი ჩაის დალევის, წიგნის წაკითხვის და აკლიმატიზაციისთვის მომზადების საშუალება ეძლევათ. ამისათვის კი საუკეთესო ადგილი საბერწე იყო. ყაზბეგის მყინვარწვერისკენ მიმავალი გზა, სადაც ერთადერთი მოქმედი ინფრასტრუქტურა ყოფილი მეტეოროლოგიური სადგური, იგივე ბეთლემის ქოხია და ის 3670 მეტრ სიმაღლეზე დგას. თუმცა ტურისტებს მეტეომდე ასასვლელად დასვენება სჭირდებათ და სწორედ ამიტომაც შეიქმნა ალტი-ჰატი. ეს არის ძალიან ახალი და ძალიან დიდი გამოწვევა რეგიონისთვის, კარგი გაგებით. ჩვენ ვქმნით სრულიად ახალ ინფრასტრუქტურას და სრულიად ახალ ეკოსისტემას ამ სამთო ტურიზმის განვითარებაში. ვერტმფრენით აწყობილი საქმე წარმატებით დასრულდა და ყოველდღიურად მთებზე მოგზაურებს მასპინძლობს. ალტი-ჰატის გუნდის შემდეგი გაჩერება ალპური ქოხების ქსელის შექმნა. მათ ისტორია გააგრძელეს, სანამ ლავრენტი ბერიას მიერ აშენებულ მეტეომდე მიხვალთ, ჯერ ალტი-ჰატს უნდა ესტუმროთ. ბერია და მაინც ჩავარდა. როგორია არც თუ თქვა ველობილი გაწყობილი ბიზნესი და იდეაში ბევრად შორს მიმავალი გეგმები, ამას უკვე თავად სტუმრები, ამ სიუჟეტის გმირები გვეტყვიან, კომპანია ალტი-ჰატის დამფუძნებლები ნიკოლა ზალავიძე, დავით ჭიჭინაძე და მამუკა ნიკოლაძე არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით ბატონებო. მოგესალმებით რომ დიდი და მხარ ჩვენთან ერთად. ბატონ დირექტორს უთმობთ მაინც სამაზე ხო? თავიდან დავიწყოთ და სრულად მოვყვეთ, როგორ გაჩნდა იდეის ბიზნესად ქცევის გეგმა. საიდან დაიბადა და თქვენ რამ დაგაკავშირეთ ერთმანეთთან? აი ესე იცის დირექტორობა. კონკრეტ დირექტორობა არც თუ ისე ადვილია, არ ყოფილა ადვილი. ძალიან რთული და მით უმეტეს ამ ცოტა შეშლილი პროექტში არც თუ ისე ნორმალური პროექტი გამოვიდა. კარგი გაგებით, იდეა გაჩნდა იქიდან, რომ აღშფოთით და შევწუხდით და პროტესტი არის. ამ იდეის თელი მამოძრავებელი არის პროტესტი. რომ საუბარი ქონდა ერთ-ერთი ოჯახური გასვლა ქონდა მეგობრული ჭაუხებში, სადაც გვინდოდა რომ გამკვეთებული კარგად და გამოვიდა როგორც ყოველთვის, ხო ცნობილი გამოთქმა რომ არის, დავიყვანეთ ბავშვები, რომელიც გვინდოდა რაღაც სამშობლო სიყვარული მთა და მათ აღშფოთდნენ რომ სიბინძურე და ის ნაგავი რაც იქ გაბატონებულია ეგ ეწოდებულ კემპინგის ზონებში. მოგვითით ეს კარგი გაგებით და ერთ-ერთმა ახალგაზრდამ აგერა ვაკომ გითხრა ესეთი რაღაც რომ თქვენ ადგილებში ცხოვრობთო და მე ესო არ მომწონს 15 წელს იყო ერთი წელი რაღაც გერმანიაში ვაგზავნეთ ჩემს უფროსშვილს და მან მოკეთ ეს мотиваცია გაგვიჩინა. კიდევ სხვა მეგობრები იყვნენ ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა შევწუხდით, ვაღიარეთ ეს ყველაფერი და გადავწყვიტეთ რომ გამოვიდეთ ამ სადგილობიდან და რეალური საქმე გავაკეთოთ. იქ მე ჩაერთო პატრიცემული მამუკა და თქვა რომ ჩვენ ეს ყველაფერი წყარში საუკუნის სტილი გვაქვს რომ გვინდა ადვილად მიღწევადი რაღაცის გაკეთება რომ თამასა ძალიან დაბლა არის რომ ადვილად არ გადავახდეთო. ანუ იდეა იყო რომ აი ჭაუხებში ბიოსაპირფარეშვები გაგვეთავსებია რომ ცოტა სისტემურად მოხდარიყო და არა ხო არა ერთჯერადი დავაგება, რომ ეს აქციები გვიყვარს ერთჯერადად მე Facebook-ზე, ტელევიზიით, ადგილებში, არამედ სისტემური რომ ყოფილიყო. თუმცა იქ ადვილია მისვლა, მანქანით მიდიხარ თითქმის დასაწყისში, დაახლოებით 2 კილომეტრია ფეხით გასავლელი, ძალიან მარტივი გზა და ადვილად გაკეთებადი. მამუკას იდეა იყო, რომ წამოდი უფრო მაღლა ავიდეთ, განახევთ, იმიტომ მთაში საერთოდ არ დავდიოდი, დათოდის და მამუკას დიდი გამოცდილება, ყველაზე დიდი გამოცდილება მამუკას, იმიტომ მამუკა სპელეოლოგია ძველი, საკმაოდ წარმატებული დიდი ექსპედიციების მონაწილე. დედამიწას შესწავლილი ყველაზე ღრმა მღვიმეშია, 2 კილომეტრზე ჩასული და მოკეთ ცალკე გადაცემის თემა. მიხარია ჩვენთან ერთად. კი
და აქედან გამომდინარე მასე მოხვდით ვაპირებდით წასვლას მეტეოსადგურამდე, სადაც დიდია ეს ინფრასტრუქტურა, შესაბამისად დაბინძურების ხარისხით. მეტეომდე ვერ ავედით, იმიტომ საბერწეზე გავჩერდით და ჩვენ ამას ვეძახით თანამედროვე ხელოვნების მუზეუმს. სხვა რამეს ვერ გაარქვა მორის გარეშე, ნაგავია ესეთი დაახლოებით წელს ქონდა ძალიან მასშტაბური დასუფთავება, 3 წლის წინ დავიწყეთ ეს პროექტი. წელს ქონდა დაახლოებით 800 კილოგრამი ნაგავი ჩამოვიტანეთ სეზონის ბოლოს და ისეთი ნაგავი ვიპოვეთ ამ იმაში. დაახლოებით 60-იანი წლების დროინდელი კონსერვები, შეიძლება რაღაც რარიტეტულიც იყოს უკვე, იმიტომ იმ სიმაღლეზე ეს არ იხსნება. დარჩენილი იყო ეს ძველი შეფუთვა. ყველაზე დიდი პრობლემა კიდევ რაც არის გარდა ინდუსტრიული ნარჩენის, ანუ ინდუსტრიულ ნარჩენს ვეძახით, აი ამ მაგალითად ქილას სასმელის ან საკვების, ანუ ადამიანურ ნარჩენებს. ამ სიმაღლეზე ის ბაქტერიები, რომელიც ჩვენ ცხოვრებაში გვეხმარებიან ამ გადამუშავების პროცესში, იქ არ მუშაობენ, იმიტომ დღის განმავლობაში ტემპერატურა ნორმალურია ზაფხულში, თუმცა ღამე ტემპერატურა ეცემა რადიკალურად, ჩამოდის 0 გრადუსამდეც. ეს ბაქტერიები კვდებიან და შესაბამისად თავის საქმეს ვერ აკეთებენ. ასე ეს რჩება არტეფაქტებად და იქ ალპურ სიმაღლეზე სიუჟეტი ჩანს. არტეფაქტებად, ნუ ხა იქ სადაც არ არის ტუალეტი და რამე ხ წარმოგიდგენიათ რომ ქალები მარცხნივ რომელი ქვის უკანი ხეც არ არის და არაფერი არ არის და აი ესე დარბის მთელი ტურისტები ხან მარჯვნივ ხან მარცხნივ რომ თავისი საჭიროება იმასგან. დარბოდნენ. დარბოდნენ ხო სანამ ამას ავაშენებთ. ხო და ეს პრობლემა რო იყო ნიკამ იმიტომ დაიწყო აქედან მქონა რაღაცა სამაგალითოდ გაგვეკეთებინენ რომ არსებობს ეგეთი გამოცდილება სხვა ქვეყნებში და ჩვენთან ხო შეიძლება რომ რაღაც ცივილური იყოს რა. გარდა იმისა რომ თქვა მზიანამინჩი ხე კარგად არის ყველაფერი, ახლა თუ თოვლია თუ ქარია და რამე, ნუ წარმოგიდგენიათ როგორი ის არის. ამის გარდა ეს ქარი მე აი ამ ყველაფერს ამ ნაგავს თუნდაც ქაღალდი შეიძლება ტელევიზორში ცოტა ისეთ სალაპარაკო, მაგრამ უნდა იცოდნენ ყველამ რომ ტურიზმის განვითარება რომ მიდის, იქ ნარჩენებიც არის. აი ესე რომ დაუბეროს ქარი და ეს თელი ქაღალდი რომ დატრიალდება, ხო როგორ მოეწონება ხა ტურისტებს სხვადასხვა ქვეყნიდან, ალბათ წარმოიდგინეთ. თავიდანვე გათვლა იყო ბიზნესზე გამბავი, ანუ ეხლა რაც მოყვა ისტორია. ამ შემთხვევაში ნიკამ არის საუბარი რომ ეს თავიდან რაღაცა სხვა ტიპის გამოწვევა იყო, უფრო რაღაცა სოციალური პროექტი იყო, სოციალური პროექტი რაღაცა ოჯახში, სამეგობროში წარმოქმნილი ამბავი. აი ზუსტად ეს სოციალური პროექტი იყო უფრო და უბრალოდ ბიზნესი თუ არ გააკეთე, იმას ვერ დააფინანსე. ზუსტად. ჩვენ რო ის ბიზნესის კუთხით არ წაგვეყვანა სიტყვაზე, რასაც ნიკა ამბობს რომ ნაგავის ჩამოტანა და რაღაც ხო არანაირად არ მოხდება. ეხლაც მაგას ვაკეთებთ, აი როგორ გავაკეთოთ ეგ ინფრასტრუქტურა, რომ ნაგავი წამოვიდეს, რა მექანიზმები არის, იქ უნდა ჩართოთ ადგილობრივი მოსახლეობა ცხენებით, ანუ ერთფრენს თავის ღირებულება აქვს და საკმაოდ ძვირია იმით ნაგვის ჩამოტანა. ხო და ნუ ამ პროცესებში ვართ და იხვეწება რა ეს ახლა პირველი ეს როგორი არის ბიზნეს სტრუქტურა, როგორ მუშაობს ეს ყველაფერი, აი რა როგორ ააწყვეთ, რაზე დაფუძნდა ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი არის დათოსაც დაუთოთ ეს ყველაფერი იდეა ამ ყველაფრის გიორგის სწორად აღნიშნა, ეს იყო ჩვენი სოციალური პროექტი დავარქვათ, ან ჩვენი პირადი CSR-ი, თან ძალიან ამბიციური ხალხი ვართ და ჩვენი მიზანი არ არის მარტო რაღაცა, ჩვენი მიზანი არის ეს პლანეტა დედამიწის რაღაცა სარგებელის მოტანა, ხუმრობთ ხოლმე ასე და ცოტა გლობალურად უყურებთ და იქ სტუმრების მოსაწვევშიც ისე გვაქვს დაწერილი, ველოდებით ჩვენ ღია ვართ სტუმრებისთვის პლანეტა დამეწედან მთლიანად გალაქტიკიდან და მობრძანდით. სტუმრებზე რომ გადავართ, ამას მევაკუთვნით, მაგრამ თვითონ პროექტის არსი და შინაარსი ეს არის სწორდებული სოციალური გამოწვევის პროექტი, social impact project არის, ასე ვთქვათ, ჩვენი მიზანი იყო, რომ სრულად ახალი ინფრასტრუქტურა შეგვექმნა და ეკოსისტემა, რომელიც დაახლოებით 2 სიმახვილია, ერთი პირი არის ამისი სოციალური მხარე, რომ გვიდა გარემოზე ზემოქმედება შემცირდეს, უფრო დასუფთავდეს, უფრო მისა როგორ ვთქვათ, სანდომიანი გახდეს, იმიტომ რომ ევროპის კონტინენტზე ეს კი ყველაზე მესამე ყველაზე მაღალი მწვერვალი, რომელიც ძალიან აქტიურობით სარგებლობს ვიზიტორების მხრიდან, უაღრესად პოპულარია როგორც პროფესიონალებში, ასევე არაპროფესიონალებში და მათ შორის ჩემნაირ ტურისტებში მე მყინვარის მაღლა არა ვარ ჯერ ასული, 3 წელი ამ პროექტზე მუშაობს და დიდი მიღწევა წელს ხო მყინვართან მივედი, ხელი დავადი გაყინულ იმას. თუმცა ძალიან დიდი ინტერესი არის ჩემნაირი, ასე ვთქვათ, არა მომთაბარე ტურისტებისთვის და მეორე ნაწილი ეს არის, როგორც ამაღნიშნა, ამისი უკვე ბიზნესად გადაქცევა, იმიტომ რომ ეს იყოს ხანგრძლივი და მდგრადი. ბიზნესად გადაქცევამაც თავი ამ პროექტის მეორე ნაწილში აჩვენა, იმიტომ ჩვენ თავიდან არ გქონდა ამის განწყობა, გვინდოდა რომ რაღაცა გავუკეთოთ ჩვენს ქვეყანას და არა
ყველს გაქონდეს მარტო ამისი მოთხოვნა. ბიზნესათაც კარგის გამოვიდა და ჩვენი მიდგომა ესეთია, ჩვენ ვართ ძალიან პატარა და ლამაზი ქვეყანა, ნუ ყველა პლანეტა დედამიწა ლამაზი და მე ვიჩემებთ რომ ჩვენი ქვეყანა განსაკუთრებულად ლამაზია. და ვართ უბრალოდ ძალიან პატარა, მაგრამ ვართ ისეთი ბუტიკი ქვეყანა ვართ და ეს არის ძალიან ბუტიკი ერთადერთი და განუმეორებელი ტურისტული მიმართულება არის კავკასიონის. ამიტომ ჩვენ თავს გამოწევათ ისე დავდეთ რომ ეს არის ძალიან მაღალი ხარისხის ბუტიკური მომსახურება, რომელსაც გვინდა რომ ასევე მაღალი ხარისხით შევთავაზოთ ქართველებს და საქართველოს სტუმარ ტურისტებს აქ მომსახურება, შევქმნით განსაკუთრებული გარემო, მოვიწვიეთ ყველაზე წამყვანი და ყველაზე მაგარი კომპანიები, ვინც კი ამ 200 წლიანი გამოცდილება აქვთ ამ სამთო ქოხების მშენებლობის შვეიცარიიდან, ჩაუვთეთ ჩვენი, ასე ვთქვათ, ხედვები, გავაუმჯობეთ მათი ესეთი ასკეტური მიდგომები, გავხადეთ ცოტა უფრო მორგებული თანამედროვე დიზაინზე, რაც ცოტა ემოციური სტრესი გამოიწვია ჩვენი შვეიცარიელი მეგობრების. ყველაზე საოცრება ბიბლიოთეკა. ეგეთი რამე არ არსებობს საერთოდ და ნიკოლოზის აზრი იყო რომ ბიბლიოთეკა გავუკეთებინა და მე ხომ მთელი ცხოვრება მთაში დავდივარ და ეგეთი რამე არ მომსვლია რომ ბიბლიოთეკა დახვედროდა. ბიბლიოთეკა იყოს და სკეპტიკურად უყურებდით რა მართალი გითხრა და ნუ მოხდა ისე რომ გავაკეთეთ რა თქმა უნდა დავდავდით და პირველი რაც იყო აღნიშნა სტუმარმა ეს იყო ბიბლიოთეკა ვინც კი შედიოდა ყველა პირველად აი იმიტომ რომ მან სხვა კატეგორიის ვიზიტორისგან შეავსო ის თვალსახედვა ამ შემთხვევაში და ამიტომაც რა თქმა უნდა ამიტომ ყოველთვის არ ამართლებს ესეთი ტრადიციული მიდგომა რომელიც წლებით რაღაცა სიახლის შეიტანა ყოველთვის ვინ არიან თქვენი სტუმრები როგორ გპოულობენ და როგორ მართავთ ამ პროცესს? ნუ ჩვენი სტუმრები ძირითადად არიან ყაზბეგის ვთქვათ ვიზიტორები. ჩვენ გვაქვს რამდენიმე არხი, ანუ როგორ შეიძლება ადამიანმა გვიპოვოს, ან ჩვენს Facebook გვერდი გვაქვს, ჩვენ გვაქვს ინტერნეტ გვერდი და ასევე რაღაც დავიწყეთ მუშაობა ტურისტულ სააგენტოებთან, საიდანაც გვინდა რომ მოვიზიდოთ ჩვენი ვიზიტორები. როგორც თქვით, ანუ ჩვენი ვიზიტორები განსხვავებულები არიან, ანუ არიან როგორც ვთქვათ ალპინისტები, რომელსაც უნდა მყინვარწვერზე ასვლა, მაგრამ ძალიან გაგვიხარდა და გაგვიკვირდა, რომ ბევრი ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც უბრალოდ აქამდე ვთქვათ შეიძლება ეკლესიამდე ამოსულიყო და ვთქვათ მე ჩასულიყო ქვევით და ვთქვათ ნახა ყაზბეგი, ეხლა ვთქვათ დაინტერესდა, რომ მოდი აბა იქნებ 1-2 საათი გავიარო და იქნებ სხვა რაღაცაც ვნახო. რა თქმა უნდა ძალიან ლამაზი და საინტერესო ხედებია ჩვენგან ეს მყინვარი, ანუ ეს თვითონ ყაზბეგისთან ულამაზესი ხედებია, მთელი ვთქვათ პანორამა იშლება და ამისთვის ვთქვათ რო ამოდიან, მე ვთქვათ არის წერენ თავის რევიუებს, ასე ვთქვათ. როგორ შეცვალა ალტიხატმა მოსვლელების განწყობა? ანუ მან კიდევ ერთ-ერთი უმთავრესი მთვლელი რაც არის ის რომ მოსული და მე კიდევ უკარო დიახ, ჩვენი ზუსტად ეს არის რომ საქართველოში ბევრი სტუმარი ჩამოდის, მაგრამ აი ეს დაბრუნება მეორედ, მესამედ რო ჩამოვიდეს ადამიანი, ისე ხშირად არ ხდება რა. ანუ ჩვენი ეს ერთ-ერთი მიზეზი იყო ამ ინფრასტრუქტურის შექმნა, რომ ადამიანს შეუქმნათ სურვილი მეორედ, მესამედ ჩამოვიდეს და უკვე ანუ ბევრი და გამოიყვანოს ხო და ასე უკვე ბევრი გყავს ანუ წელს 300-მდე ღამით ანუ ჩვენ სექტემბერში გავიხსენით სატესტო რეჟიმში ასე ვთქვათ იმიტომ რომ წელს კი ანუ წელს მაისში აშენდა შენობა მაისში დავდგით დასრულდა ну მე როგორც ვთქვათ ნიკოლოზმა თქვა იქ დიზაინერულ ჩანაფიქრებზე და ბიბლიოთეკას და ასე შემდეგ მუშაობდით მაგრამ ну გავიხსენით სექტემბრის დასაწყისში სატესტო რეჟიმში და ფაქტობრივად 300-მდე ღამისთევა ქონდა უამრავი სტუმარი მოვიდა უბრალოდ რომელსაც ვთქვათ იგივე სადილი ან ვთქვათ საუზმეზე შემოდიოდნენ იმიტომ რომ საბერძე ბუნებრივად არის კემპინგის ადგილი სადაც ყველა ტურისტი რომელიც ვთქვათ ყინვარწვერზე ადის ყველა არა მაგრამ უმეტესობა ვთქვათ ღამეს ათევს და აკლიმატიზაციას გადის და ასევე ისინი შემოდიოდნენ ჩვენთან და განსაკუთრებით წვიმიან ამიჩი ბიბლიოთეკა იყო ძალიან და საკასვაშორის ესეთი მუსიკას გვაქვს იქ ადგილზე ხო და ხო ასე რომ ვთქვათ მაღალი ხარისხის ხაზი უნდა არახმამაღალი მაღალი ხარისხის მაგრამ აუდიოფილური ხარისხის მუსიკა გვაქვს სიახლე კიდე
ის რა არის მუსიკა მივიღეთ ამან არ იყო კავშირი საერთოდ და არანაირი არც ტელეფონი არ იჭერდა და არც ინტერნეტი სპეციალურად ამისთვის გავაკეთეთ ანტენები მაგთისთან ერთად დავამონტაჟეთ და ეხლა ეს სერვისი არსებობს ინტერნეტიც და ამიტომ მუსიკაც კარგად გვაქვს და საფრთხეების მაგაზინს მინდოდა მე თქვა ანუ ის ადგილი ფაქტობრივად იყო შავი ხრელი ანუ იქ რაღაც რომ მომხდარიყო ტურისტი დაშავებულიყო ანუ ფაქტობრივად შეუძლებელი იყო კავშირზე გამოსვლა დღეს ახლა ჩვენ ამ აქტის დახმარებით ანუ ის მთლიანად ყინვარწვერის მიდამოები დაფარული არის ანუ კავშირი არის და მიზანზე რეკავენ და ჩვეულებრივ ეს მოხდა კიდევაც რამდენიმე შემთხვევა უკვე დაახლოებით 10 ადამიანი გადავარჩინეს სამი კვირის ამბავია და ესე გადარჩა რა რომ დაარეკა იქ იმის გამო რომ თქვენი გუგო ალტიხატი იქ იყო შესული ნიკა ძალიან ცოტა გვაქვს ნახერის დარჩენილი რატო TBC-ის ბიზნეს დაჯილდოება და გამარჯვების შემთხვევაში რასაც გულით და სულით გისურვებთ გჭირდება რომელ ჯილდოს აერჩევთ ანუ ამ შემთხვევაში იქ რამდენიმე ვარიანტია მაგრამ ალტიხატის გადმოსახედიდან რა არის საჭირო თან პროფესიონალ ბანკირს ველაპარაკებთ კი რატომ TBC და ეს პროექტი დასაწყისშიც გითხარით 3 წლის წინ დავიწყეთ ჩვენ 2015 წელს დავიწყეთ ამაზე აზრი მე განხორციელება იდეები არანაირი გამოცდილება არ ქონდა და მომსაუბრობდით ერთმანეთში და ჩვენი მეგობრები გაგვექცნენ ყველა გვეძახდა გიშს ბოლო მომენტამდე შემდეგ როცა ქვიშის ატანა დავიწყეთ ვერტფრენდს ეს იყო შარშა საძირკვლის დამუშავება სამი ვერსია გაჩნდა ყაზბეგში ერთი იყო ნუ გიჟები არ რაღაცები და კარგვეკარებოდნენ და კარგიც იყო იმიტომ რომ მაინც ცოტა რთულია იქ ადგილობრივი დიპლომატიის ნაწილში მეორე იყო რომ ამას აშენებდა რაღაც ცნობილი ოლიგარქი ნუ რატომაც ყველა სიკეთეს და უბედურებაც იქით მიდის ხოლმე და მესამე იყო მე რომ გიჟები არიან მაგრამ ეს ოლიგარქი ის არ აშენებს და რუსი ოლიგარქები ყოფილან და ეს რუსები რაღაცა და მოკედა მე მამუკასკოდი პატრონი ვინ აკავსა და ჩვენი ადგილობრივი პარტნიორი არის ეს ვატო ასეთაშვილი რომელსაც აქვს ყაზბეგი ჰელსკი აუდიო სინდიკატი რომელიც ძალიან დიდი დახმარება გაგვიწია და ასევე ახალ ეკოსისტემის შექმნაში იღებს მონაწილეობას რაც ძალიან დასაფასებელია და მოკედა ვატომაც ჭყალებში გაასაუბრა ადგილზე რომ არა გიჟები კი არიან მაგრამ ოლიგარქები არიან არც რუსები და ამიტომ ეს ჩვენი არაოლიგარქიული სტრაფებებიდან გამომდინარე ნუ რაც ქონდა ეს მთლიანად ეს ჩვენი პროექტი იყო მთლიანად პირადი ინვესტიციით გაკეთებული დღეისათვის უკვე დაახლოებით 2 მილიონ ლარზე ვართ ასულები ინვესტირების ნაწილში საიდანაც ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი პირადი დანაზოგი იყო ზოგს აგეგმები ქონდა ზოგს აგეგმები შემდეგ ჩვენ რაღაც მივმართეთ პატარა კრაუდფანდინგის გზას სადაც შვეიცარიაში ამ ჩვენ პარტნიორებთან ეს იდეა და ეს პროექტი რომ გავაჟღეთ მოიწონეს და სოციალური მხარე მოიწონეს და წინასწარ იყიდეს მათ 2027 წლამდე ღამის თევები არაშენებულ სახსრე და აქედან ეს მოზიდული სახსრები არის კიდევ და შემდეგ ეს გიჟები რომ მივიდნენ დავიწყეთ ძიება სახსრების ნუ მაქვს რაღაც ესეთი გამოცდილება ბანკებთან მეგობრობის მივედით ყველა ჩვენს მეგობარ ბანკთან და TBC ბანკი იყო ვინც ეს ბოლომდე მოყვა უნდა დავაფასოთ ეს ადამიანები ძალიან სახელების ჩამოსვლას არ დავიწყეთ მაგრამ ყველამზე გაწეთლება კარგი გაგებით ყველა ძალიან დიდი ხარდაჭერა მივიღეთ მათი მხრიდან ამ პროექტზე გვენდნენ და წამოყვნენ ისევე როგორც ჩვენ ერთმანეთს ვენდეთ ამ პროექტში და გვენდნენ დანარჩენებიც ასე რაც შეეხება პრიზზე ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს მარკეტინგული სტრატეგია ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია კი იმიტომ რომ ძალიან ეს გლობალური პროექტი არის რეალურად მე-20 საუკუნის 40-იანი წლების შემდეგ მთლიანად კავკასიონზე არაფერი არ გაკეთებულა ასეთი მასშტაბის ჩვენ ახლა ესაც გავაკეთეთ შვეიცარიული გამოცდილებაც აღარ არის ეს ცოტა ინოვაციური პროდუქტია და გვინდა რომ უფრო სწორად და კარგად განავითაროთ მივიყვანოთ რომ შემდეგ ქსელი განავითაროთ კარგად ჩვენი მიზანია რომ საბოლოო ჯამში საქართველოში შეიქმნას სამთო ინფრასტრუქტურა ჯერა რომ ამხილთო მარკეტინგულ სტრატეგიაში პატარა ტაქტიკურ სულებში ყოველთვის გაგვithვალისწინეთ ბიზნეს გვერდში ვართ წარმატებები მზადა ვართ ყოველთვის დაგიდიეთ გვერდზე დავპირდი ამ ტრიოს და ბლის მართლა კარგად გამოვიდა ეს ყველაფერი და ალტიხატი გულსხმელად იმსახურებს იმ წარმატებებს რა გულსხმელობითაც მისი მართველი პარტნიორები და დამფუძნებლები შეუდგნენ ამ იდეის შენებას ჯერ კიდევ 3 წლის წინ ნიკოლოზ ალავიძეს დავით ჭიჭინაძეს და მამუკა ნიკოლაძეს უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის წარმატებული დღე წარმატებები ალტიხატს და მადლობა TBC-ის ბანკის ბიზნეს დაჯილდოებას რომ ესეთ შვენიერ ამბებს გვაცნობთ. რეკლამაზე გავალთ, რომლებიც გავაცნობთ და მალე დაგიბრუნდებით.
მთავრობა საშემოსავლო გადასახადის ნაწილის მუნიციპალიტეტებში დატოვებას 2025 წლამდე გეგმავს. პარლამენტში პეტიცია შევიდა, რომელიც სახელმწიფო ქონების მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებზე გასხვისებას გულისხმობს. სოციალურად დაუცველი მოქალაქეებისათვის უფასო სასადილოებით მომსახურებაზე სახელმწიფო 10 მილიონზე ტენდერს აცხადებს. ბიზნეს სიახლეებით დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში ფინანსთა მინისტრის მოადგილის გიორგი კაკაურიძის განმარტებით, მთავრობა ადგილობრივი თვითმმართველობების ფუნქციური და ფინანსური გაძლიერებისათვის, როგორც ადგილზე არსებული ქონების მათ ბალანსზე გადაცემას, ისე საგადასახადო სისტემაში ცვლილებებს განიხილავს. BMG-თან საუბრისას კაკაურიძე ამბობს, რომ 2019 წლიდან თვითმმართველობების დაფინანსებასთან დაკავშირებით დაგეგმილი ცვლილებები მუნიციპალიტეტებს ცენტრალურ ბიუჯეტებზე უფრო მეტად დამოკიდებულს გახდის. ეს შემთხვევაში თუ მოტივაცია არის რაღაც X თანხა, X + 10-15% შეიძლება საშემოსავლო იყოს და ყველანაირი დამატებითი მოტივაცია, რა თქმა უნდა, კარგი იქნება. თუმცა ამას ჭირდება მომზადება მინიმუმ 2-3 წელი ჭირდება, რომ სისტემა აწყვა მიმართულებით, ჭირდება ფუნქციების გადაცემა და დღესთან ერთად შესაძლებელია ეტაპობრივად საშემოსავლო გადასახადის დატოვება მოხდეს მუნიციპალურ დონეზე. თუმცა ეს არ არის წლევანდელი თემა, ეს არის გრძელვადიანი 2025 წლამდე უნდა მოხდეს გარკვეული ეტაპები ამ მიმართულებით და ერთ-ერთი ეტაპი ალბათ იქნება საშემოსავლო გადასახადის გარკვეული ნაწილის დატოვებაც. სატრანსპორტო პოლიტიკაზე თბილისის მერმა გუშინდელ პრეზენტაციაზე ბევრი ისაუბრა. კახაკელაძემ თქვა, რომ დაიწყო ტაქსების რეგულირება და მათი რეგისტრაცია. ამასთან მთავრობა და თბილისის მერია მიწისზედა მეტროს განვითარებას იწყებს და დედაქალაქს 7 ახალი მეტროსადგური დაემატება. დამოუკიდებელი მიწისზედა მეტროს ხაზი კი სამგორის მეტროსადგურიდან აეროპორტის ჩათვლით ლილოს ბაზრობამდე 8 ახალ სადგურს დააკავშირებს. განხორციელდება თბილისის მეტროს რუსთავთან დაკავშირების ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევაც, აღნიშნავს თბილისის მერი. მან სიტი პარკის თემასთან დაკავშირებითაც ისაუბრა გუშინდელი 1 წლის ანგარიშის პრეზენტაციისას. იცით რომ ჩვენ კომპანია City Park-თან იმ დარღვევების გამო, რომელიც ჰქონდათ, მათ გავაუქმეთ ხელშეკრულება და შეიქმნა ახალი თბილისის პარკინგი კომპანია, რომელსაც სატრანსფერტო სატრანსპორტო კომპანია ახორციელებს. ამოქმედა პარკინგის მომსახურების სერვის ცენტრი, გამოიცვალა 9000 პარკინგის ნიშანი, დაიხაზა და კეთილ მოეწყო 8000 კვადრატული მეტრის პარკირების ადგილი. რაც შეეხება ეკონომიკურ პოლიტიკას, კახაკალაძის თქმით განხორციელდა რამდენიმე პროექტი, მათ შორის თბილისური ბაზარი შემუშავდა რადიოქალაქის ახალი პროექტი, რომელიც მუხიანის დასახლებაში აშენდება. პროექტის განხორციელებისთვის საჭირო საინვესტიციო თანხა არის 50 მილიონი ლარი, საკმაოდ მასშტაბური პროექტია და ჩვენ გეგმავთ ბიზნესთან ერთად ამ პროექტის განხორციელებას. დაახლოებით 200 სამუშაო ადგილის შექმნა არის შესაძლებელი. მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობის მიზნით ამოქმედდა ბიზნეს აქსელერატორი, რომელთაც ბევრ სხვა მომსახურებასთან ერთად მცირე მეწარმეებისთვის ბრუნვის გადასახადი 5-ჯერ შემცირდა. თბილისის მერს არც იმის აღნიშვნა გამორჩენია, რომ დედაქალაქი ამ 1 წლის განმავლობაში ასრულებს გენერალურ გეგმაზე მუშაობას, რომელიც უკვე საკრებულოსშია გადაგზავნილი. ამ დრომდე საკრებულოს სხვათა შორის ეს გეგმა არ დაუმტკიცებია, რის გამოც მშენებლობის ნებართვების გაცემა პრობლემურია დეველოპერებისათვის. საკრებულოს თავმჯდომარე კი ამბობს, რომ გეგმის დამტკიცება უკვე ამ თვეში მოხდება. გენერალურ გეგმა თქვენ იცით, რომ გარკვეული განხილვები უკვე ჩატარებული არის, ასევე დაგიდასტურებთ, რომ შესწორებული ვარიანტი გადმოგზავნილია თბილისის საკრებულოში, რომელიც დეკემბრის თვეში გაიმართება განხილვები და ალბათ თვის ბოლოს, ანუ წლის ბოლოს იქნება უკვე დამტკიცებული. სოციალურად დაუცველი მოქალაქეებისათვის უფასო სასადილოებით მომსახურებაზე სახელმწიფო ტენდერები გამოცხადდა. ჯამურად 10 მილიონამდე ლარის ღირებულების ტენდერები ისნის საბურთალოს ნაძალადევის გლდანის და დიდუბის რაიონის გამგეობებმა გამოაცხადეს. ისნის რაიონში 4800 სოციალურად დაუცველის გამოკვებისათვის 2.300.000 ლარია გათვალისწინებული. საბურთალოს შემთხვევაში 1794 ბენეფიციარისათვის 851.000. ნაძალადევში 6941 ბენეფიციარისათვის 3.300.000 და გლდანში 6480 ბენეფიციარისათვის 3 მილიონი. დიდუბის რაიონს რაც შეეხება 2200 ბენეფიციარისათვის 1 მილიონი ლარი დაიხარჯება. გამარჯვებულმა კომპანიებმა სოციალურად დაუცველების საკვებით უზრუნველყოფა 2019 წლის 1 იანვრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით უნდა უზრუნველყონ.
თავდაცვის სამინისტრომ ჯარისკაცებისათვის მაღალყელიანი ფეხსაცმლის შესაძენად კიდევ ერთხელ გამოაცხადა ტენდერი. ამჯერად უწყობა 35,000 წყვილი ფეხსაცმლის ყიდვას გეგმავს, რომლის სავარაუდო ღირებულებაც 3 მილიონ ლარამდეა. გამარჯვებულმა კომპანიამ პირველი პარტია ფეხსაცმელებისა 12,000 წყვილი ხელშეკრულების გაფორმებიდან 2 თვეში უნდა მიაწოდოს შემწყიდველს. საქართველოს ყოველი მოქალაქე ქვეყნის რეალურ მესაკუთრედ უნდა ვაქციოთ. ამ სახელწოდებით წარადგინეს არასამთავრობო ორგანიზაციებმა დარგობრივ ეკონომიკურ კომიტეტში პეტიცია, რომელიც სახელმწიფოს ქონების მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებზე გასხვისებას გულისხმობს. საკანონმდებლო ორგანოში თემაზე განსხვავებული პოზიციები მოვისმინეთ. მისი ძირითადი მიზანი არის სწორედ ის, რომ საქართველოს მოქალაქეებს გაუჩნდეთ ყიდველობითი უნარი, რისი მეშვეობითაც ისინი შეძლებენ კერძო საკუთრებაში დაემკვიდრონ ის აქტივები, რომლებიც დღემდე სახელმწიფოს ხელშია და ისინი არის პრაქტიკულად გამოუყენებელი. და რეალურად მისგან უნდა ველოდოთ ძალიან დიდი ფისკალურ ეფექტს, რაც თავარია ჩვენი გათვლებით, გარკვეულ ესე ვთქვათ საშუალოვადიან პერიოდში, ეს არის 5-7 წლიანი პერიოდი, უნდა კონდეს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა და ამის შესაძლებლობას ნამდვილად იძლევა ამ ესე ვთქვათ რეფორმის სწორად გატარება. ფოთში სტიქის შედეგად ვიყენებულმა ზარელმა მილიონ ლარს მიაღწია. ამასთან დაკავშირებით მედიას ქალაქის ვიცე-მერმა კოტე თოფურიამ მიეწოდა ინფორმაცია. ის ამბობს, რომ ეს არის პირველადი მონაცემები, რადგან სპეციალური კომისია ზარალის აღწერას ამ დრომდე აგრძელებს. ძლიერმა ქარმა 94 კერძო სახლი და მუნიციპალურ ბალანსზე არსებული 40 ობიექტი დააზიანა. პირველადი დახმარებისათვის ადგილობრივი ბიუჯეტის სარეზერვო ფონდიდან 10,000 ლარია გამოყოფილი, დანარჩენი თანხა კი უკვე ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოიყოფა. რუსთაველები ქუჩების რეაბილიტაციას ითხოვენ, რომლის სამშენებლო სამუშაოებიც რამდენიმე თვის წინ დაიწყო და ამ დრომდე დაუსრულებელია. საუბარია ჯამში 12 ქუჩაზე, სადაც გზის სარემონტო სამუშაოები პროექტის მიხედვით უკვე დასრულებული უნდა იყოს. ინფო რუსტავი შეეცადა გაერკვია, რატომ გაჭიანურდა 12 ქუჩის რეაბილიტაციის პროცესი. საკითხის გარკვევა თვითმმართველობაში სცადეს, სადაც ასეთი პასუხები მოისმინეს. 12 ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია ნიუ გრუპი ახორციელებს. კომპანია ტენდერით გათვალისწინებულ ვადებში ვერ ჩაეტია. ვადის 4 თვით გახანგრძლივება მოითხოვეს, რაზეც მათ წერილობით ეთქვა თუ არის. სამშენებლო კომპანია კი სარეაბილიტაციო სამუშაოების შეუსრულებლობის გამო დაჯარიმდა. თუ არ გააგრძელებს ის სამუშაოებს, შესაბამისად შავსიაში მოხვდება, ამბობს რუსთავის მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურის ხელმძღვანელი. ინფორუსთავი კომენტარისათვის ნიუ გრუპის ხელმძღვანელობასაც დაუკავშირდა. ვადის 2019 წლის 30 მარტამდე გახანგრძლივება მოითხოვეს მათ, რომლის შეუსრულებლობის შემთხვევაში უკვე ხელშეკრულების სამხრეთ შეწყვეტის უფლება დაიტოვეს. იმ შემთხვევაში თუ რუსთავის მერია და ტენდერში გამარჯვებული კომპანია ვერ შეთანხმდებიან, ხელშეკრულება ავტომატურად შეწყდება. მერიას კი ამ სამუშაოების შესასრულებლად ახალი ტენდერის გამოცხადება დასჭირდება. ყვარელის ცენტრში მდებარე მე-16-18 საუკუნეები დათარიღებული ციხე-კოშკის ნაწილი კიდევ ჩამოინგრა. ადგილობრივების ინფორმაციით, ძეგლი დასახლებულ პუნქტთან ახლოს მდებარეობს და იქ გადაადგილება სიცოცხლისათვის საფრთხის შემცველია. ისინი ისტორიული კოშკის რეაბილიტაციას ითხოვენ. კოშკის ერთი ნაწილი მარტშიც ჩამოინგრა, მაშინ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოში განაცხადეს, რომ ობიექტზე სარეაბილიტაციო სამუშაოები 2-3 კვირაში დაიწყებოდა, თუმცა ამ დრომდე კოშკს რეკონსტრუქცია არ ჩატარებია. როდის დაიწყება ძეგლზე აღდგენითი სამუშაოები ჯერჯერობით უცნობი რჩება. კახეთიდან კი პირდაპირ ნიუ-იორკში ვიდაცხვებ, სადაც გადაადგილების ერთ-ერთი პოპულარული საშუალება ველოსიპედია. ქალაქის მასშტაბით კომპანია City Bike ოპერირებს. City Bikes კი ტურისტებისათვის და ადგილობრივი მოსახლეობისათვის ხელსაყრელი შეთავაზებები აქვს. სექტემბრის მონაცემებით City Bike-ის ველოსიპედებით 1,877,279 მგზავრობა შესრულდა. დღეში საშუალოდ ეს 62,618-ია. კომპანია მომხმარებლების მიერ დამწვარი კალორიებიც კი დათვალა. City Bike-ის მონაცემებით მათმა მომხმარებლებმა საერთო ჯამში მხოლოდ სექტემბერში 128,122,902 კალორია დაწვეს. თავად კომპანიის შემოსავალი ფისკალურ წელს 53 მილიონს აჭარბებს. ამერიკის ხმის სიუჟეტი ვნახოთ ნიუ-იორკიდან. City Bike ნიუ-იორკში ველოსიპედის გაზიარების სისტემა. ამერიკის მასშტაბით ყველაზე მსხვილი და წარმატებული. ნიუ-იორკერები იმისთვის, რომ თავი ააცილონ საცობებს და გადატვირთულ მეტროებს, გადასაადგილებლად ხშირად სწორედ ველოსიპედს ირჩევენ. ეს ქალაქში ერთ-ერთი ყველაზე მოსახერხებელი, სწრაფი და იაფი საშუალებაა.
Citybike მომხმარებელს სხვადასხვა სახის პაკეტს თავაზობს. $12 შესაძლებელია ველოსიპედი 24 საათის განმავლობაში გამოიყენოთ. $24 ველოსიპედის გამოყენება 3 დღის განმავლობაშია შესაძლებელი. ამ პაკეტებით მომხმარებელს ერთ ჯერზე ველოსიპედის ტარება 30 წუთის განმავლობაში შეუძლია. ამის შემდეგ ის ველოსადგურზე უნდა დააბრუნოს. სხვა შემთხვევაში 9 საათის შემდეგ ყოველ 15 წუთზე ღირებულებას $4 დაემატება. ეს შეთავაზება ტურისტებისთვის და ქალაქის ვიზიტორებისთვისაა მოსახერხებელი. Citybike ნიუ-იორკერებს ერთწლიან მომსახურების პაკეტსაც თავაზობს. ამ შემთხვევაში ერთწლიანი წევრობის ფასი $169-ია. თითოეული მგზავრობის დრო 45 წუთია. ყოველ დამატებით 15 წუთზე კი მომხმარებელს $2 და 50 ცენტის გადახდა მოუწევს. 2013 წლიდან ქალაქში 750 ველოსადგური განთავსდა. Citybike-ების ველოსიპედების რაოდენობა კი 12000-მდე გაიზარდა. ამ ხნის განმავლობაში კომპანიის მონაცემებით Citybike-ის ველოსიპედებით 70 მილიონზე მეტი მგზავრობა შესრულდა. უახლოეს მომავალში კი ქალაქში ველოსიპედი კიდევ უფრო ხელმისაწვდომი გახდება. რამდენიმე დღის წინ ნიუ-იორკის მერმა ბილ დე ბლასიომ ნიუ-იორკერებს აცნობა, რომ მომდევნო 5 წლის მანძილზე ქალაქში Citybike-ების მომსახურების არეალი თითქმის 2-ჯერ გაიზრდება. ველოსიპედების რაოდენობა კი 40000 მიაღწევს. ამისთვის ტაქსის კომპანია ლიფტი Citybike-ში $100 მილიონი ინვესტიციას ჩადებს. ქალაქის მერიის ტრანსპორტის დეპარტამენტმა და ტაქსის კომპანიამ შეთანხმებას ხელი გასულ კვირას მოაწერა. ქართულ შარაშენიძე, საბა გუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ნიუ-იორკი. ვაგრძელებთ კიდევ ერთ ამერიკულ თემაზე საუბარს. უმსხვილესი United Technologies 3 დამოუკიდებელ კომპანიად იყოფა და ამ ინფორმაციამ სხვადასხვა გავრცელებისთანავე კომპანიის აქციების ფასი 2%-ზე მეტად გაზარდა. აქციაზე ფასმა $130-ს გადააჭარბა. კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია უკვე 102 მილიარდს აღემატება და ის ფაქტი, რომ United Technology ერთ-ერთი უმსხვილეს კომპანია არის, უკვე ალბათ ამის დასტურიც არის, თუმცა ეს ერთიანობა მალე დასრულდება და როგორც გითხარით, ის 3 დამოუკიდებელ კომპანიად ჩამოყალიბდება. ეს კი იდეაში ბოლო პერიოდში ერთ-ერთ ყველაზე უმსხვილეს დემერჯინგად, ანუ დაყოფის პროცესად არის მოხსენიებული ბიზნეს მედიაში, მსოფლიოს ბიზნეს მედიაში. ცხადია, ამას არ ჩვენ ჩამორჩებოდით. უმსხვილესი კორპორაციის და უმსხვილესი კორპორაციების ცალკე კომპანიებად დაყოფა 21 საუკუნეში ცხადია არ გამორჩებოდა არც მარიამ ადამიანს და ანუკა ჯოხადეს და სწორედ ისინი მოგვიყვებიან ამ ძალიან საინტერესო ისტორიას. დილომშვიდობის. კი, დილომშვიდობის. ვიდრე რეიტინგს გაგაცნობთ, მანამდე United Technologies-ზე დავამატე ბორცვიტყვას და მინდა გითხრათ, რომ კომპანია მიზნად ისახავს განავითაროს ცალკეული კომპანიები, რომელთაგან ერთი მიმართული იქნება ლიფტების წარმოებაზე, მეორე კონდიციონერების, მესამე კი აეროკოსმოსურ ინდუსტრიასთან იქნება დაკავშირებული. ამ ყველაფრის განსახორციელებლად კი დაახლოებით 3 წელიწადია საჭირო და საბოლოოდ დაყოფა 2020 წელს დასრულდება. შეეხება 21 საუკუნეში კომპანიების უმსხვილეს დაყოფას რეიტინგს Kraft Food იხსნის შეფუთული საკვები პროდუქტების ნესტლეს შემდეგ მსოფლიოში რიგით მეორე უდიდესი კორპორაცია 2011 წლის აგვისტოში 2 დამოუკიდებელ საწარმოდ გადაიქცა. ერთი ემსახურებოდა სნეკებისა და ტკბილეულის წარმოებას, რომელიც ბრუნვაც ჯამში $32 მილიარდი იყო, მეორე კი $16 მილიარდი ბრუნვით სამხრეთ ამერიკაში ისეთი საკვები პროდუქტების წარმოებით დაკავდა, როგორებიც არის მაგალითად ყველი, მაკარონი და სხვადასხვა დესერტები. ამერიკული კომპანია Motorola მობილური ტელეფონების ერთ-ერთი პირველი წარმოდებული კომპანია იყო. 2010 წელს ყველაზე მსხვილი კომპანიების რეიტინგში 110 ადგილს იკავებდა. თუმცა 2000 წლების დასაწყისში Motorola-ს გარკვეული პრობლემები შეექმნა, რაც ბაზარზე ახალი მოთამაშეების გამოჩენას უკავშირდებოდა. პრობლემები კომპანიის მობილურების წარმოებელ ხაზს შეექმნა, რის გამოც Motorola Mobility შეიქმნა, რომელიც 2011 წლის 4 იანვარს კიდევ ორ კომპანიად, Motorola Solution-ად და Motorola Mobility-ად გაიყო. კორპორაციის აქციონერებმა ორივე კომპანიის აქციები მიიღეს, თუმცა მაკონტროლებელი წილის მფლობელი Motorola Solution-ი გახდა. Motorola Mobility კი კომპანია Google-მა იყიდა. რეიტინგში დასახელდა Time Warner-ს მსოფლიოში უდიდესი კონგლომერატი ახალი ამბებისა და გასართობი გადაცემების მიმართულებით. კომპანია 1990 წელს დაიშალა და წარმოიქმნა ორი კომპანია Warner Communications-ი და Times-ი, რომლებსაც 2001 წელს შეუერთდა ინტერნეტ გიგანტი AOL-ი, თუმცა თანამშრომლობა დიდხანს არ გაგრძელებულა. 2009 წელს კომპანია ისევ გამოეყო Media Holdings და დამოუკიდებელ ცალკე კომპანიად გადაიქცა. ამერიკული მედია კონგლომერატი Viacom-ი საკაბელო და სატელევიზიო
ქსელებს აერთიანებდა, ისეთებს როგორიცაა MTV და Nickelodeon. Viacom-ი ფილმების შექმნასა და გავრცელებაშიც აქტიურად იყო ჩართული 2006 წელს Viacom-ი ორ კომპანიად, CBS Corporation-ად და Viacom-ად გაიყო. CBS Corporation-ი თავის თავში CBS-ის სხვადასხვა სატელევიზიო და რადიო გადაცემებს, ასევე გასართობ პარკებს Paramount Park-ს აერთიანებდა. Viacom-ის მფლობელობაში კი MTV Networks-ი, Bet Networks-ი და Paramount Pictures-ის კინოსტუდია დარჩა. ამისთან კომპანიის აქციებს ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე შეხვდებით. დაყოფას თავი ვერ არის და ვერც ინფორმაციული ტექნოლოგიების მიმართულებით ოპერირებადმა ამერიკის ერთ-ერთმა უმსხვილესმა კომპანია HP-მ, რომელიც კომპიუტერული ტექნიკისა და პროგრამული უზრუნველყოფის წარმოებით იყო დაკავებული და ასევე აწარმოებდა ელექტრონული მედიცინისა და ქიმიური ანალიზისათვის განკუთვნილ დანადგარებსაც. ეს ყველაფერი ხდებოდა 2015 წლამდე. შემდეგ კი ორმა დამოუკიდებელმა კომპანიამ დაიწყო ოპერირება ბაზარზე, რომელთაგან ერთი ტრადიციული ბიზნესის დაკავდა და გულისხმობდა პერსონალური კომპიუტერებისა და პრინტერების შექმნას, მეორე საქმიანობა კი პროგრამულ უზრუნველყოფას გულისხმობდა. კომპანია AIG პირადი და ქონების დაზღვევის სფეროში მსოფლიოში ერთ-ერთ წამყვან კომპანიად ითვლებოდა. AIG მომხმარებელს 80-ზე მეტ ქვეყანაში ემსახურებოდა. მოლაპარაკებები AIG-ის მასშტაბურ რესტრუქტურიზაციაზე ამერიკის ხელისუფლებასა და სადაზღვევო კომპანია American International Group-ს შორის 2009 წლიდან მიმდინარეობს. როგორც ექსპერტები ვარაუდობენ, კომპანია სამ ნაწილად გაიყოფა, ხოლო მის კონტროლს სახელმწიფო განახორციელებს. გეგმის თანახმად AIG-ის 80% სახელმწიფოს სამ ქვედანაყოფში გაანაწილებს, ესენია აზიის განყოფილება, სიცოცხლის დაზღვევის განყოფილება და ინდივიდუალური დაზღვევის ქვედანაყოფი. ამისგან არ გამოირიცხება მეოთხე ქვედანაყოფის შექმნას, რომელიც სხვა დანარჩენ მიმართულებებს გაერთიანებს. AIG-მ შეგახსენეთ, რომ 2008 წელს სახელმწიფოსგან 150 მილიარდი ოდენობის თანხა თავისი აქციების 79.9%-ის სანაცვლოდ მიიღო. ამასობაში კი უბრუნდებით გალტენდაგარტის ტრადიციული ჩართვით სამშაბათ დღეს, მანამდე კიდევ ერთხელ მადლობა მარიშკას და ანუკას საინტერესო ჩართვისთვის. გალტენდაგარტის სათავო ოფისიდან გვერდება გოგა მელიქიძე, გოგა საბიუჯეტო მიმართულების ხელმძღვანელია და იმ ანალიტიკური სამსახურისა, რომელიც ამ წამყვანი საინვესტიციო ბანკის კლიენტებს და პარტნიორებს მუდმივად აწვდის არა მხოლოდ ინფორმაციას, არამედ უმაღლეს დონეზეც ემსახურება. არც გასული კვირა იყო გამონაკლისი, ძალიან ბევრი რამ მოხდა, თუმცა თუ გადავხედავთ კოტირებებს და თუ გადავხედავთ ანალიტიკას, რომელიც მოამზადა გალტენდაგარტმა, ჯამში კვირა პოზიტიური იყო. თუ არ ჩავთვლით მცირედ კორექციას ოქროს ფასზე და ფუცი 250-ზე, თუ არ ვწდები, გოგა შემისწორებს თუ რამეა ასეთი, მაგრამ იყო ისეთი თემები, როგორიც არის ოპეკის დატოვება ყატარის მიერ, ეს არის მორატორიუმი, რომელიც შემოღებულია ჩინეთსა და ამერიკას შორის 90 დღიანი სავაჭრო ომის 90 დღით შეჩერებაზე. მოკლედ, თემები ბევრია და დარწმუნებული ვარ, ამას ტრადიციულად კომპაქტურად თავის ანალიტიკაში გოგა მოგვაწვდის. გოგა, დილა მშვიდობის და წარმატებული დღე და ეთერიც. გიორგი, გამარჯობა, დილა მშვიდობისა, მივესალმებით ელემაყურებელს. გასული კვირა ერთ-ერთი ყველაზე კაი კვირა იყო, შეიძლება ითქვას, მიმდინარე წლის მანძილზე საფონდო ინდექსების თვალსაზრისით. და ამერიკით დავიწყებ და ცოტა წლის თვალსაზრისით შევაჯამებ პერფორმანს. გასულ კვირის მანძილზე ძირითადი ამერიკული ინდექსები Dow Jones მაგალითად 5%-ზე მეტით გაიზარდა, S&P 500 გაიზარდა 20%-ზე მეტით, 5%-ზე მეტით იყო Dow Jones-ი, S&P 500 5%-ამდე, Nasdaq-ი გაიზარდა 6%-ზე მეტით, ანუ ესეთი მაღალიზდები კვირის შიგნით ძალიან იშვიათია, ისეთი ბაზრებზე როგორც ამერიკა და ჩვენ წინა კვირის მიმოხილვაში ვთქვით, რომ ამერიკას ესე ვთქვათ უარყოფით ზრდაში იყო გადასული წლის მანძილზე, მაგრამ გასული კვირის ესეთმა კარგმა ზრდებმა ამერიკა ისევ დადებით ზრდაში გადაიყვანა. დაახლოებით წლის ჭრილში თუ შევხედავთ ამერიკულ ძირითად ინდექსებს, საშუალო Dow Jones და S&P 500 სადღაც 3%-ზე ოდნავ მეტით არიან დადებით ზრდას, ანუ დადებით ზრდას აჩვენებენ, ხოლო Nasdaq-ი გასულ კვირას ყველაზე კარგად გაიზარდა. Nasdaq-ი იყო ერთ-ერთი ინდექსი, ვინც 2%-იან ზრდას აჩვენებდა წლის მანძილზე და დაახლოებით 6%-იან ზრდას აჩვენებს გასული კვირის კარგ მასდამ 6%-ამდე გაზარდა მისი წლის პერფორმანსი. სამ მიზეზმა განაპირობა ძირითადად ესეთი კარგი აღმავალი ბაზარი გასული კვირის მანძილზე. პირველი ეს არის, ესე ვთქვათ,
ესე დადებითი მოსალოდნელი ზრდები, დადებითი მოსალოდნელი შეთანხმებები დიდი ოცეულის სამითან დაკავშირებით და ჩვენ მომდევნო ესე ვთქვათ მიმოხილვაში უფრო კარგად შევაჯამებთ აი იმ დიდი ოცეულის სამიც რაც ვიკენდზე გაიმართა რეალურად 30 ნოემბერს დაიწყო არგენტინაში და შაბათ-კვირის მანძილზე მიმდინარეობდა და გასულ კვირის მანძილზე ესე ვთქვათ დეტალურად გავიაროთ და შევეხოთ მის ესე ვთქვათ სავარაუდო ეფექტებს 2019 წლის გლობალურ ეკონომიკის ძებთან დაკავშირებით და საფონდო ინდექსებთან მიმართებაში. მეორე მიზეზი ეს იყო ესე ვთქვათ Black Friday-ის და სეილების პერიოდის გაყიდვების მაჩვენებელი ამერიკაში. ანალიტიკოსების მოლოდინებთან და შედარებით გაცილებით კარგად გაიზარდა Black Friday-ის გაყიდვები და ახლობით 26% იყო გაზრდილი საცალო გაყიდვები გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან დაკავშირებით და ეს მაჩვენებელი გაცილებით მაღალი ვიდრე ამას ანალიტიკოსები ელოდებოდნენ და ამანად დადებითის დამისა გასული კვირის მანძილზე საფონდო ინდექსებს და მესამე ესე ვთქვათ თავარი მიზეზი შეიძლება იყოს ერთ-ერთი თავარი მიზეზი არის ესე ვთქვათ ფედის ჩერმენის ანუ თავმჯდომარის განცხადება საპროცენტო განაკვეთებთან დაკავშირებით მან თქვა რომ რეალურად 2018 წლის დეკემბერში გვაქვს ჩანიშნული მონეტარული პოლიტიკის კომიტეტი თუმცა საპროცენტო განაკვეთები გაიზრდება ანუ მიანიშნა მასეთ მაგრამ ეს და არ იქნება იმის რომ ეკონომიკური გზდა შემცირდეს არამედ იმიტომ რომ მოხდეს კონტროლი ინფლაციის ანუ რეალურად განცხადება ეხებოდა მას რომ საპროცენტო განაკვეთების და არ დააწובה ეკონომიკის დას და ამ ოდნავ შეამცირა ესე ვთქვათ მოლოდინები და უფრო შეამსუბუქა მოლოდინები საპროცენტო განაკვეთების დასთან დაკავშირებით თუმცა სოფლიო შეთანხმებულია შეიძლება ითქვას მასეთ რომ საპროცენტო განაკვეთები ერთმნიშვნელოვნად გაიზრდება ამ ყველაფერმა საკმაოდ დადებითის დამისა საფონდო ინდექსებს და ასევე ობლიგაციების ბაზარსაც ობლიგაციების ბაზარზე ჩვენ ხედავდით ეს ვთქვათ ფასების შემცირებას ისევ და ისევ იმიტომ რომ საპროცენტო განაკვეთების დაიყო მოსალოდნელი თუმცა გასული კვირის ესე ვთქვათ ფედის თავმჯდომარის განცხადებიდან გამომდინარე ობლიგაციების ბაზარის ფასებშიც ჩვენ დავინახეთ და 10 წლიანი სახელმწიფო ობლიგაციებზე ამერიკის ფასები გაიზარდა, ასე ვთქვათ კორპორატიულ ობლიგაციებზე ფასები გაიზარდა ოდნავ, ეს ვთქვათ გასული კვირა საკმაოდ კარგი იყო საფონდო ბაზრების მიმართებაში ამერიკაში როგორც მინიმუმ. რაც შეეხება სხვა ბაზრებს რომ შევეხოთ, ოქროს ფასი ოდნავ შემცირდა, შენ სწორად აღნიშნე, სადაც 1%-მდე და წლის თვალსაზრისით სადაც 6%-ზე ოდნავ არის შემცირებული, ნავთობის ფასი ოდნავ გაიზარდა და მაგრამ წლის მანძილზე სადაც 16%-ია შემცირება საჩვენებს. ნავთობის ფასი ჩვენ ვიცით რომ საკმაოდ ზარდი იყო და ოქტომბრის დასაწყისთან მოყოლებული 20%-ზე მეტი დაკარგა თავისი ღირებულების. რაც შეეხება ევროზონას, როცა ამერიკაში ესეთი კარგი ზრდებია ხოლმე, ეს პერფორმანსი გადაედება ევროზონასაც და ძირითადი ევროზონის ინდექსები, სტოკ 600, დაქს 30, CAC 40, ჩვენ ძირითადად ამ სამ მნიშვნელოვან ინდექსს უყურებთ, სამივე მათგანი ოდნავ გაიზარდა. მათის და არ ყოფილა ისეთივე კარგი როგორც ამერიკაში იყო, სადაც 1%, 1.5%-ის ფარგლებში, თუმცა ევროზონის ინდექსები თუ ამერიკული ინდექსები წლის მანძილზე დადებით ზრდაში გადავიდნენ, ევროზონის ინდექსები ისე უარყოფით ზრდას აჩვენებენ, მაგალითად სტოკ 600 სადღაც 8%-მდეა შემცირებული, იმ დროს როდესაც S&P 500 როგორც აღნიშნე 3% არის გაზრდილი წლის მანძილზე, DAX 30 შემცირებულია 12%-ით, გერმანული ინდექსი CAC 40 შემცირებულია 5%-ზე ოდნავ მეტით 6%-მდე წლის მანძილზე, ანუ ევროზონა მნიშვნელოვან კლებას აჩვენებს საფონდო ინდექსების თვალსაზრისით ბოლო, ესე ვთქვათ 11 თვეს თუ შევხედავთ. ევროზონაში ძირითადი ინტერესი გაატანილია Brexit-თან დაკავშირებით, ტერეზა მეის მოლაპარაკებები გასული კვირით თუ შევხედავთ, გასული კვირით ჩათვლით დადებითად მიდიოდა, თუმცა არის ტერეზა მეის ესე ვთქვათ მოლაპარაკებებს სავაჭრო რეჟიმებთან დაკავშირებით, სავაჭრო ხელშეკრულებებთან დაკავშირებით, უпростоეთ ევროზონასთან უნდა პარლამენტის თანხმობა ბრიტანეთის 11 დეკემბერს არის ჩანიშნული ეს ხდომა, სადაც 650 პარლამენტის წევრიდან 320-ის თანხმობა ჭირდება. ანალიტიკოსები ოდნავ სკეპტიკურად უყურებენ, რომ ტერეზა მეი მოიპოვოს ეს თანხმობა ბრიტანეთის პარლამენტის, თუმცა იმასაც იძახიან, რომ თუ პარლამენტის თანხმობას ბრიტანეთი ვერ მოიპოვებს, ეს მნიშვნელოვან უარყოფით ზეგავლენას მოახდენს ბრიტანეთის ეკონომიკისთვის და როგორც ბრიტანეთის ცენტრალური ბანკის თავმჯდომარე იძახის, მათ ჩატარებული აქვს ასე ვთქვათ სტრეს ტესტი ბრიტანული კომპანიების და ბრიტანული ბანკების მიმართებაში ისეთი მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი ეფექტი შეიძლება ამას განსაკუთრებულად ცუდი ეფექტი არ ქონდეს, მაგრამ კომპანიების მიმართებაში იძახია, რომ ბრიტანული კომპანიები, როგორც მსხვილი კომპანიები, ასევე წვრილი კომპანიები, ან კიდე საშუალო სიმსხვილის კომპანიებისთვის ეს საკმაოდ დიდი დაწოლა იქნება მათ იმპორტ-ექსპორტ და ევროზონასთან მიმართებაში. შესაბამისად, მთელი ყურადღება გადატანილია როგორ დამთავრდება, როგორ ვთქვათ, რამდენად ბრიტანეთის და პარლამენტი თანხმობას მისცემს ტერეზა მეის ამ სავაჭრო ხელშეკრულებებთან დაკავშირებით და ნახოთ როგორ განვითარდება ამ მოვლენები. თუ შეხვდათ ფუცი 250 და ფუცი 100, ანუ ბრიტანულ ძირითად ინდექსებს, გასულ კვირას თითქმის არ შეცვლა მათი ფასი ოდნავ შემცირდა, ერთის მეორეს ოდნავ გაიზარდა, თუმცა წლის თვალსაზრისით შევხედავთ 9% არის ორივე ინდექსი შემცირებული, ანუ მნიშვნელოვნად არიან დავარდნილი წლის მანძილზე. რაც შეეხება იაპონიას, იაპონიაში ნიკეი ოდნავ გაიზარდა, ოდნავ კარგად გაიზარდა 3.3% გაიზარდა კვირის მანძილზე, წლის თვალსაზრისით ისევ 1.6% არის შემცირებული, ოდნავ იენა დასუსტდა დოლართან მიმართებაში, სადაც 113-ის ფარგლებში ივაჭრება, როცა გასული კვირის გასულ კვირას 112-ის ფარგლებში ივაჭრებოდა, ზოგადად იენა წლის დასაწყისში 112-ის ფარგლებში ივაჭრებოდა დოლართან მიმართებაში, ბოლო კვირა, რაც დოლარი გამოყადა იენასთან მიმართებაში. ჩინეთს რაც შეეხება, ჩინეთზე რო ვისაუბროთ, ჩინეთში როგორც ასევე ამერიკაში დიდი ყურადღებაა გადატანილი ამ დიდი 20-ეული სამითან დაკავშირებით, ამერიკა და ჩინეთი როგორ მოილაპარაკებს სავაჭრო რეჟიმებს და სავაჭრო ფორმატს ამ ორ ეკონომიკის ამ ორ ყველაზე დიდი ეკონომიკების მათ როგორ დაალაგდება ეს სავაჭრო რეჟიმი. ჩვენ ვიცით, მთელი ყურადღება ანალიტიკოსების, ეკონომისტების გადატანილია, რამდენად ამერიკა 2019 წელს კიდევ უფრო მეტად გაუზის ჩინურ პროდუქციას იმპორტის ტარიფებს. თუ შევხედავთ ცოტა წინასწარ ანალიტიკოსების შეხედულებებს, საკმაოდ ოპტიმისტურად გამოიყურება, ანუ საუბარი არის იმაზე, რომ შეიძლება ჩინეთსა და ამერიკას შორის ესეთი სავაჭრო ომი კიდევ უფრო მეტად არ გამწვავდეს 2019 წლის მანძილზე, მაგრამ აი ამ მიმდინარე კვირის მანძილზე კიდევ უფრო კარგად გამოიკვეთება, რამდენად დადებითად გამოვითარდება მან მოვლენები. რაც შეეხება ჩინურ შანხაი კომპოზიტს, ერთ-ერთ ძირითად ინდექსს, გასული კვირის მანძილზე როგორც იქნა ოდნავ გაიზარდა დაახლოებით 1.6%, თუმცა წლის მანძილზე 20%-ზე მეტით არის შემცირებული. სხვა განვითარებადი ეკონომიკებზე რო ვთქვათ, ძირითადი განვითარებადი ეკონომიკის ინდექსიც როგორც იქნა ძლივს გაიზარდა, ანუ გასულ კვირაში შეიძლება თქვა ყველა მნიშვნელოვანი ინდექსი სოფლიოში დიდ გამოირჩეოდა, გაიზარდა დაახლოებით 2%-მდე, თუმცა წლის მანძილზე 14%-ზე მეტით არის შემცირებული. ხოში ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, ანუ სამიტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხება დიდი 20-ეული სამიტი არგენტინაში, როგორი შედეგები მოყვება და დეკემბერში არის როგორც აღნიშნე ფედის ამერიკის ცენტრალური რეზერვის მონეტარული პოლიტიკის შეხვედრა ჩანიშნული და საკმაოდ საინტერესოა როგორ დამთავრდება ეს გაზრდის თუ არა ამერიკა კიდევ ერთ გზის თავის საპროცედურო განაკვეთს. მადლობა გოგა, მადლობა დიდი საინტერესო თემისთვის. სულ მალე ნახავთ ამ ინფორმაციას BMG-ზე. ცხადია გალდენ-დაგარდის ვებგვერდზეც არის სრულად ეს ანალიტიკა წარმოდგენილი. საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, გალდენ-დაგარდის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გოგა მელიქიძე იყო თავისი ტრადიციული ჩართვით ჩვენთან საქმიან დილაში. ჩვენ ახლა ამით შედარებით გრძელვადიან პროგნოზს გაგაცნობთ, შემდგომ უკვე არის სარეკლამო ბლოკი და საზაბაშიძე შემოგვიერთდა და სწორედ ის ტანდემში ანალოგიაშთან ერთად გაუძღვებიან გადაცემას. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ხარისხიანი განათლება, გენდერული თანასწორობა, ღირსეული სამუშაო და ეკონომიკური ზრდა, მდგრადი ქალაქები და დასახლებები, პარტნიორობა მდგრადი განვითარებისათვის. თუ ფიქრობთ, რომ მიმდინარეობს ან დასრულდა 2017-2018 წელს რომელიმე ამ ჩამოთვლილ მიზნებზე ორიენტირებული CSR პროექტი, მაშინ განსაკუთრებით საინტერესო ამბები გვაქვს თქვენთვის. ბიზნესი მდგრადი განვითარების მიზნების მხარდასაჭერად კორპორაციული პასუხისმგებლობის ჯილდოს გასაცემად ემზადება. რატომ? მიზანი მარტივია. ამის დაჯილდოების ორგანიზატორები საქართველოში კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის პოპულარიზაციას და მხარდაჭერას ცდილობენ. ამასობაში მეც მოგესალმებით და გავაგზავნებ ანას მიერ დაწყებულ თემას. მგონი გამოდის კიდეც უკვე გამოცდილი პრაქტიკით კონკურსატებს, რომლებიც 10 დეკემბრამდე აპლიკაციას შეავსებენ, ჟიურის წევრები 4 ქულიანი სკალით შეაფასებენ და შედეგსაც გაგაცნობთ აუცილებლად მომავალში. ყველაფერი მე რომ არ მოგიყვეთ და ვთქვა, შეგვიძლია კონკურსში ჩართვის შესახებ და ასევე პრინციპებზე, რომელთაც აპლიკანტები შეირჩევიან, სტუმრები გვესაუბრებიან ამ თემაზე, რომლებიც უკვე ჩვენთან სტუდიაში არიან. სალომე ზურაბიშვილი, სიდას აღმასრულებელი დირექტორი, არ შეგეშინეთ. და ეკატერინა ჟვანია, ჯეპრას დირექტორი, მას მივესალმები. At დეკემბრამდე თარიღი უკვე დავასახეთ, მაგრამ ვის შეუძლია, როგორ შეუძლიათ აპლიკაციის შევსება, რა პრინციპს უნდა აკმაყოფილებდნენ, თემატიკაც პრინციპში მოვიხილებ, მაგრამ ჩავშალოთ, იმიტომ რომ იმ გაიდლაინში, რომლის მიხედვითაც აპლიკაციების შევსება საიტზე საკმაოდ ბევრი მიმართულება. ვეცადეთ, რომ დღეს ცოტა ბევრი მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ მაყურებელს, ვიდრე მიაკითხავენ კონკრეტულ ბმულს. რა კონკურსი არის საუბარი, მიზანი რა არის და ვის შეუძლია მაშინ მონაწილეობა და სალმე დავიწყოთ ჩემ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ხშირი სტუმრები ვართ ხოლმე კორპორაციულ პასუხისმგებლობაზე ხშირად საუბრობთ თქვენ ეთერში და დიდი მადლობა ამისთვის. მნიშვნელოვანი არის ზოგადად ამ მიმართულების პოპულარიზაციისთვის. CSR ჯილდო 2019, რომელსაც წელს უკვე მეორეჯერ ვატარებთ საქართველოში, წელს მიეძღვნა მდგრადი განვითარების მიზნებს. თვითონ სათაურიდანაც ჩანს ბიზნესი მდგრადი განვითარების მიზნების მხარდასაჭერად. როგორც აღნიშნეთ, არის 5 კატეგორია და მე-6 კატეგორიაც არსებობს, რომელიც კონკრეტულად ბიზნესზე კი არ არის მიმართული, არამედ ადამიანებზე. ანუ ლიდერი ადამიანები, SDG პიონერი, რომელიც არის საერთაშორისო დონის ჯილდო, საქართველოში პირველად ჩატარდება და ის ადამიანი, რომელიც გაიმარჯვებს ადგილობრივად, უკვე შემდეგ წავა საერთაშორისო დონეზე ნიუ-იორკში გამართულ კონკურსში. ამავე დაჯილდოების ფარგლებში. 5 კატეგორია, რომელიც თქვენ მიმოიხილეთ, ესენი არის ხარისხიანი განათლება, გენდერული თანასწორობა, ეკონომიკური ზრდა და ღირსეული სამუშაო გარემო. ასევე მდგრადი ქალაქები და დასაქმებები და პარტნიორობა მდგრადი განვითარებისთვის. ეს არის 5 მიზანი იმ 17 მიზნიდან, რომელიც სოფლიომ უნდა შეასრულოს და ბიზნესს აქვს ძალიან დიდი წვლილი ამ ყველაფერში. კონკურსში მონაწილეობის მიღება შეუძლია ბიზნესს, რომელიც საქმიანობს საქართველოში და 2017-2018 წელს განახორციელა პროექტი, რომელიც შეესაბამება რომელიმე 5 კატეგორიას, 5 კატეგორიიდან ერთ-ერთს მაინც. ბიზნეს შეუძლია რამოდენიმე აპლიკაცია შემოიტანოს, არ არის შეზღუდული ამაში. ჩვენ შემიძლია რომ ცოტა უფრო ჩავშალოთ, თქვათ, რა შეეხება ეს კატეგორიები. ხარისხიანი განათლება, მაგალითად რომ ავიღოთ, აქ არის საუბარი როგორც კომპანიის მიერ შიგნით, კომპანიის შიგნით თანამშრომლების გადამზადება, ლიდერობის პროგრამების დანერგვა და სხვადასხვა აქტივობების განხორციელება, ასევე კომპანიის გარეთ. თქვათ, ახალგაზრდების განათლების მხარდაჭერა, ფინანსური განათლების მხარდაჭერა, პროფესიული განათლების წახალისება საქართველოში და შეტანა რო ეს მიმართულება განვითარდეს. ანუ სხვადასხვა საკითხები არის მოცული თვითონ აი ამ კატეგორიის ფარგლებში. იმ გამოცდილებით, რომელიც უკვე გაზაფხულზე იყო, ხო ფინალის ტების და გამარჯვებლების გამო თუ ზამთრის მიწრულს ზამთრის ბოლოს თებერვალში იყო შარშან 2018 შაშეგერა წელს 2018 წლის თებერვალში. იმ გამოცდილებით, რომელიც უკვე არსებობს, რამდენად არის აღქმა იგივე კატეგორიების მიხედვით იმ პროექტების, რომ ის არის CSR პროექტები და რამდენად აქტიურია დღეს ბიზნესი, რამდენად ელოდებით, რომ წელს თქვათ უკვე ამ ახალ კონკურსში იქნება აქტიური ზოგადად ქართული ბიზნესი.
ბიზნესი? შარშანდელი პრაქტიკიდან გამომდინარე ველით უფრო მეტ აპლიკანტს, შარშან იყო 23 პროექტი, შარშან იყო სულ 3 ნომინაცია, წელს გაიზარდა ნომინაციების რაოდენობა, ჩვენ პროაქტიულად თანამშრომლობთ და კომუნიკაცია გვაქვს კომპანიებთან, რათა მოვიწვიოთ, მოვიზიდოთ და ის პასუხისმგებლობა, როგორც რითაც ახორციელებენ ამ პროექტებს, გაუზიაროდეს დადებითი პრაქტიკა, მიიღოთ მონაწილეობა ჯილდოში და შესაბამისად გაუზიარონ სხვა კომპანიებსაც. რის გაზარდეთ ეს მიმართულებები? საერთოდ პოპულარული იყო თუ რა საჭიროებებიდან გამომდინარე? პოპულარობის გათვალისწინებისას და რა თქმა უნდა ის ზოგადი მიზნები, რაც არის 17, მის მიხედვით გავზარდეთ. საერთაშორისო კრიტერიუმებიც არის, ანუ მათ შორის. საინტერესოა, რამდენ კომპანიას ელოდებით სავარაუდოდ, ვინც მონაწილეობას მიიღებს. გათვლა რამდენზე არის თქვენი წარმოდგენა? ვფიქრობ, რომ უნდა გაორმაგდეს რაოდენობა, ესეთი მიზანი გვაქვს მინიმუმ ციფრებში რამდენი არის ეს დაახლოებით? ანუ ვფიქრობ, რომ 70-მდე უნდა ავიდეთ. რამდენად აქტიურები არიან რეგიონებში კომპანიები CSR მიმართულებით? იმიტომ რომ გასაგებია თბილისი ერთგვარი თავკომპალა ბევრი კომპანიისათვის, მაგრამ ბევრჯერ გვისაუბრე ამ სტუდიაში, რომ CSR პროექტებისათვის განსაკუთრებით დიდი მოცულობის ბიუჯეტი და დიდი კომპანიის არსებობა არ არის აუცილებელი და გარდაუვალი საჭიროება. ხო, არა, რა თქმა უნდა, რეგიონებიც აქტიურია, მაგრამ თბილისი ჯერჯერობით იმარჯვებს ამაში, ხო, ლიდერობს. როგორც ვახსენე, პროაქტიულად ვეთანამშრომლებით და ვცდილობთ რეგიონებშიც გავიდეთ. ამიტომ ვფიქრობ, რომ წელს მეტი რეგიონი გვეყოლება. შარშან მაგალითად ერთი გამარჯვებული იყო რეგიონი, მართალია დიდი კომპანია იყო, მაგრამ იყო წარმოდგენილი რეგიონიდან. ზოგადად ისე როგორი არის გამოცდილების მიხედვით ვითარდება სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულება კერძო სექტორში, იმიტომ რომ მაინც ახალი მიმართულება არის ეს და ზოგადად რავი, ალბათ 10 წლის წინ ძალიან უცხოხილი იყო ბევრი კომპანიისთვის ესე რომ შეგეხედა. კი, ნამდვილად და ჯერ კიდევ სიახლე არის, თუმცა არის პროგრესი, იმიტომ რომ სხვადასხვა გარემოებები უწყობს ამას ხელს. ეს არის კანონმდებლობა, იმიტომ რომ საქართველოს ხელშეუხლოს კანონმდებლობაც განვითარდა ამ მიმართულებით. წელს შევიდა ძალაში ის კანონი, რომელიც ავალდებულებს კომპანიებს, რომ არაფინანსურ საკითხებზე ანგარიშგება მოახდინონ. ეს არის კორპორაციული პასუხისმგებლობის თემებზე და ეს არის მსხვილ და საშუალო ზომის საწარმოებს ძირითადად შეეხება. შესაბამისად, როცა გარემო უწყობს ხელს, სახელმწიფოც უწყობს ხელს ამ მიმართულების განვითარებას და იმედია კიდევ უფრო მეტ ნაბიჯს გადადგავს ამ მიმართულებით, მაშინ ბიზნესიც უფრო აქტიური არის კორპორაციული პასუხისმგებლობის მხრივ. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ 20 დეკემბრამდე არის შემოტანის ვადა. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი არის ბიზნესის ჩართვა ამ ყველაფერში. პირველ რიგში, იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ბიზნესი უფრო გამჭვირვალე ხდება თავის საქმიანობაში და კომუნიკაციას ახდენს პარტნიორებთან, სახელმწიფოსთან, არასამთავრობო სექტორთან, სხვადასხვა დაინტერესებულ მხარეებთან. თუ რა წვლილი შეაქვს ზოგადად ქვეყნის მდგრად განვითარებაში, ასევე თავის კომპანიას როგორ ანვითარებს, როგორი პასუხისმგებლიანი კომპანია არის, როგორც ასეთი თავის მომხმარებლებისთვის შემდეგ უკვე დადებითი არის, დადებითი განწყობას ქმნის, პარტნიორებისთვის, ინვესტორებისთვის ძალიან საინტერესო ხდება ბაზარზე, რადგანაც გრძელვადიანი გათვლა აქვს და არა მოკლევადიან მოგებაზე არ არის ორიენტირებული. შესაბამისად, მრავალი მიზეზის გამო არის მნიშვნელოვანი ამ კონკურსში ბიზნესის ჩართულობა. ასევე არის საერთაშორისო ჟური, რომელიც აფასებს ამ განაცხადებს. ზაზამ ერთგვარი შესავალი გააკეთა იმ 4 პუნქტთან დაკავშირებით, რომელიც მხოლოდ საწყისი არის შეფასების ნაწილისა. ვინ არიან ჟიურის წევრები, ვინ იქნებიან წელს ამ შემთხვევაში, ანუ ამ კონკურსში, როგორც ვიცი, არ იქნებიან მხოლოდ ქართველები და ამავე დროს იქნებიან აუცილებლად ქართული ჟიურის წევრები და რა სისტემა მოქმედებს, ესეც არის თუ არა სრულად გადმოტანილი საერთაშორისო პრაქტიკიდან. კი, ეს სისტემა არის სრულად გადმოტანილი საერთაშორისო პრაქტიკიდან. შარშანაც იგივე სისტემა გამოვიყენეთ. ეს არის CSR Europe-ის მიერ დანერგილი პრაქტიკა და სხვადასხვა ქვეყნების მიერ აპრობირებული მეთოდი შეფასების. ჟიური არის როგორც ადგილობრივი ექსპერტისებისგან შედგება, ასევე საერთაშორისო. საერთაშორისო ექსპერტებიდან არიან ჩართული ექსპერტები ბრიტანეთიდან, გერმანიიდან, პოლონეთიდან, ანუ სხვადასხვა ქვეყნებიდან ძალიან გამოცდილი ამ სფეროში 30 წელზე დიდხანს რომ მუშაობდნენ და ეხლაც მუშაობენ ბიზნეს სექტორთან ამ ქვეყნებში. შესაბამისად, მათ იციან
ადგილობრივი კომპანიების გამოცდება, საუკეთესო პრაქტიკა და უფრო სხვა კუთხიდან მსახურებიან მოკლედ შეფასების რომელიც წეღას აზამდავს, მინდა რომ ეკას დაუსვა, იმიტომ რომ ჯერბრას ბევრი კომპანიასთან აქვს შეხება და ბევრი კომპანიის სტრატეგიასთან დაკავშირებით ისინი უშუალოდ არიან ინფორმირებულები. ინტერესი, აქტივობა და შედეგები რამდენად არის დღევანდელ ქართულ ბიზნესში გამოწვევების საპასუხო, რომელიც დღეს გვიდგას. ანუ რითი ინტერესდებიან კომპანიები, როდესაც ისინი CSR აქტივობას გეგმავენ უფრო მეტად და რა შედეგებზე გადიან. ანუ მათთვის ბენეფიტი დღეს აი ამ სტუდიიდან რა შეიძლება იყოს გზავნილი, რომ ამას მიიღებენ, თუ კი ასეთი ფორმით იქნებიან აქტიურები. პირველ რიგში კომპანია CSR აქტივობის განხორციელების დანიღებს ბიზნეს დადებით იმიჯს. ხელმისაწვდომას კაპიტალზე, როგორც ახსენა სალომე, ვინაიდან ინვესტორებისთვის მნიშვნელოვანია თუ რა გათვლებით ოპერირებს ბაზარზე კომპანია. როდესაც ის ახორციელებს CSR აქტივობას და ზოგადად აქტიურია ამ მიმართულებით ინვესტორისთვის და სტეიქჰოლდერისთვის, რა თქმა უნდა, უკვე ნათელია, რომ ის არ აპირებს, ის გრძელი პერსპექტივით არის ბაზარზე, ის აპირებს განვითარებას და რა თქმა უნდა, მისთვის ხელმისაწვდომობა კაპიტალზე უფრო ღია არის. ესე რომ მნიშვნელოვანია ასევე ის, რომ ძალიან ბევრი კომპანია მოგმართავს ამ პროექტით და ვახორციელებთ მიმდინარე, ანუ იწერება ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, CSR კლუბი ერთ-ერთი ინსტრუმენტია, რომელიც ამ სფეროს პოპულარიზაციას უწევს საქართველოში და ბოლოს ამის წლის მანძილზე ძალიან ბევრი წევრი, რომელიც შემოუერთდა უბრალოდ ესეთი კეთილინების საფუძველზე, ეხლა უკვე ახორციელებს ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს და იმედი მაქვს, რომ ყველა მიიღებს მონაწილეობას ჯილდოში. და ეს იქნება კიდევ ერთი საშუალება, რომ გარდა საკუთარი შრომის შეფასებისა და დაფასებისა, სხვებისთვისაც იყოს გასაზიარებელი ასეთი აქტივობა, აქტიურობა და ჯამში სიკეთები, რომელიც CSR პროექტებს მოხდება ხოლმე. მე წარმატება მინდა გისურვო და დარწმუნებულია, რომ ყველა ეტაპზე გავაახლებთ ინფორმაციას და შემდეგ უკვე გამარჯვებულებსაც დავასახელებთ და გავასწრებთ ჩვენს მაყურებლებს. სალომე ზურაბიშვილს, სიდეს აღმასრულებელ დირექტორს და ეკატერინე ჟვანიას ჯეფრას დირექტორს მასპინძლობთ საქმიანი დილის სტუდიაში. ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, მოგზაურობა ძალიან აქტუალური თემა გახდა დეკემბრის ბოლოსკენ, ვიდრე ახალ წლებს შევხვდებოდით, როგორ ვიმოგზაუროთ იაფად ვიზა ლიბერალიზაციის მიღების ფონზე. ეს ძალიან აქტუალური კითხვაა. სწორედ ამიტომ შევეცდებით დავამსხვრევთ სტერეოტიპები, რომ მოგზაურობა მხოლოდ მაღალი ბიუჯეტის მქონე ადამიანების ხვედრია და გაგაცნობთ რეცეპტს, რომელიც რეალურად ძალიან მარტივია. სწორედ როული მენეჯმენტი, რამდენიმე საჭირო ინტერნეტ რესურსის ფლობა და მოგზაურობის სურვილი. ეს სწორედ მთავარი ინგრედიენტებია ბიუჯეტური მოგზაურობის შესახებ რჩევები კი მარიამ ადამიანის სიუჟეტში და მოვისმინეთ. არასტაბილური ფინანსური მდგომარეობა დღეს არ არის მიზეზი იმისათვის, რომ უარი თქვათ საოცნებო მოგზაურობაზე. მსოფლიოს ნებისმიერი ქვეყნის მონახულება მათ შორის ძვირადღირებულის ბიუჯეტური ტურისტისთვისაც ხელმისაწვდომია. ანუ იყო უბრალოდ ტურისტი, განიცადო და შეიგრძნო სიახლეები, აღმოაჩინო უცნობი ადგილები. უმისამართოდ იხეტიალო ქუჩებში და დააგემოვნო ადგილობრივი საკვები არ არის დაკავშირებული დიდ ხარჯებთან. თუ როგორ ამის გასაგებად მიჰყევით ინსტრუქციებს. ნაბიჯი პირველი თვითფრინავის ბილეთებია, რომლებსაც ვიდრე სასურველი მიმართულებით შეიძენთ გარკვეული პერიოდის განმავლობაში საიტზე უნდა ათვალიეროთ და შეისწავლოთ. დაელოდოთ აქციებს და შეიძინოთ მხოლოდ მაშინ, როდესაც რეისზე ბოლო ადგილები იქნება დარჩენილი. ამ შემთხვევაში ბილეთს შეიძენთ განახევრებულ ან თუ კი გაგიმართლოთ უფრო ნაკლებ ფასადაც კი. ნაბიჯი მეორე. თუ თქვენ ფიქრობთ, რომ დიდხნიანი მოგზაურობა დიდ დანახარჯებს მოითხოვს, ცდებით. პარადოქსი მდგომარეობს შემდეგში, რაც უფრო დიდ ხანს მოგზაურობთ, დანახარჯებიც უფრო ნაკლებია. მაგალითად, ზოგიერთ ქვეყანაში სახლის ქირის ღირებულება 1 თვის განმავლობაში და 1 კვირის განმავლობაში ერთი და იგივე რჩება. ასე რომ არ იჩქაროთ, მშობლების დასრულება მთავარია სწორედ შერჩევა ბინის, რომელიც არ უნდა მდებარეობდეს, რა თქმა უნდა, ცენტრში. ეს კი დაგეხმარებათ დახარჯოთ ნაკლები და პარალელურად იგრძნოთ თავი როგორც ადგილობრივმა. რაც შეეხება შიდა გადაადგილებას, თუ კი ძვირადღირებულ ქვეყანაში მოგზაურობთ, სადაც ტრანსპორტის შესაბამისად ძვირია, ამ შემთხვევაში ფულის დაზოგვის თვალსაზრისით შეგიძლიათ იქირავთ ავტომობილით, თუმცა არა სააგენტოდან. ანუ ავტომობილს გაცილებით იაფად აქირავებენ ადგილობრივები. მათთან დაკავშირება კი სხვადასხვა საიტებზე, სოციალურ ქსელებში და ფორუმებზე არის შესაძლებელი.
და ბოლო ნაბიჯი კვებაა, რომელიც გაცილებით ბიუჯეტურია თუ კი სუპერმარკეტებით ისარგებლეთ, სადაც შეხვდებით გამზადებულ ადგილობრივ კერძებს, რომლებსაც მხოლოდ მცირე კულინარიული ჩარევა სჭირდება და მარტივად, ბიუჯეტურად და გემრიელად შეძლებთ ყველაფრის დაგემოვნებას. ასე რომ თუ კი მოგზაურობას გადაწყვეტთ, სწორი დაგეგმვისა და არჩევის შემთხვევაში ძვირადღირებული ქვეყნებიც თქვენთვის ხელმისაწვდომი გახდება. დან მოყოლებული, ანუ 3 დეკემბრიდან დაპირების და პირველადი ინფორმაციის მიხედვით მოსახლეობას უკვე უნდა ქონოდა შესაძლებლობა, რომ საკუთარი თავი ეგრეთ წოდებული ვალების განულების ვებგვერდში გადაემოწმებინა. ეს დაპირება ფინანსთა მინისტრმა ვანო მაჭავარიანმა გასცა, თუმცა ამ დრომდე სისტემა არ მუშაობს. გუშინვე ქართულ ფონდის გამგეობის თავმჯდომარე BMG-სთან ვებგვერდის გაშვების დაგვიანების მიზეზებზე საუბრისას თქვა, რომ ვებგვერდი მზად არის, თუმცა სისტემა ვერ ჩაერთვება იქამდე, ვიდრე საკრედიტო ორგანიზაციები მათ მოვალეთა ზუსტციებს არ გადასცემენ. ანალოგიური მიზეზი მოვისმინეთ ფინანსთა მინისტრისგანაც. ამ ყველა ახსნა განმარტების მიუხედავად სამინისტროსა და ფონდ ქართულში ირწმუნებიან, რომ 15-დან 31 დეკემბრამდე დაანონსებული პროცესი სრულად გამართულად ჩაევლის. სესხების განულება ეგრეთ წოდებულ შავ სიაში არსებულ 600,000 სესხებელს ეხება, რომელთაც 1 წელზე უფრო მეტად ვადაგადაცილებული სესხები აქვთ. მთავრობისა და ქართულის ინფორმაციით, ამ სესხების პორტფელის ღირებულება 1,5 მილიარდ ლარია. და მაინც რამდენად შეიძენს და რა მოცულობის პორტფელს შეიძენს ქართულ საფინანსო ინსტიტუტებისაგან, ეს ჩვენთვის განსაკუთრებით საინტერესოა. ფონდი ქართულის გამგეობის თავმჯდომარე ნიკოლოზ ჩხეტიანი BMG-სთან ისევ ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული ვალების განულების პროგრამაზე ბიძინა ივანიშვილის მიერ დაფუძნებული ფონდიდან დაიხარჯება იმდენი, რამდენიც საჭირო იქნება. რამდენი უნდა დაიხარჯოს, რამდენი მოვალი არის აღრიცხული ამ დროისათვის, როგორი არის თავად კომუნიკაციის დღეს არსებული მდგომარეობა, ამაზე ვისაუბრებთ ალექსანდრე ძნელაძესთან, საქართველოს ბანკების ასოციაციის ხელმძღვანელის შემოგვიერთდა საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით, ბატონო ალექსანდრე. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. გუშინ 10 საფინანსო ინსტიტუტის ვინაობა გავიგეთ, რომელიც ახლად დაემატა ამ სიას. ბანკები იქ არ იყვნენ. ბანკებთან დაკავშირებით თქვენგან მინდა მივიღო ინფორმაცია. დასრულებულია თუ არა მოლაპარაკებები ეროვნულ ბანკთან, ინფორმაციის გაცვლა გამოცვლის პროცესი და ჯამში პორტფელის მოცულობაზე თუ შეგვიძლია რომ ვისაუბროთ. როგორც მოგეხსენებათ, ყოველთვის ყველა შეთანხმებაში დეტალები იკავებს ხოლმე ყველაზე დიდ დროს. მიმდინარეობს სიების დაზუსტება, როგორც თქვენთვის ცნობილი არის, განსაკუთრებული პირობა მოქმედებს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის და სოციალურად დაუცველებისთვის. აღნიშნულთან დაკავშირებით ცალკე მუშავდება აღნიშნული სიები. აქედან გამომდინარე დღის მდგომარეობით, ანუ აი ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ დღეს ხვალ უკვე დასრულდება სრულად ეს პროცესი. მიმდინარეობს მუშაობა რეალურად სიების დასაზუსტებლად, მოლაპარაკება პრინციპულად დასრულებული არის და მიმდინარეობს კონტრაქტების გაფორმება. კიდევ ერთხელ მინდა ვეკითხოთ ბოდიშსაზე, რა სისტემით მუშავდება, ანუ ბანკები აწვდიან თქვენ როგორც ასოციაციის თავმჯდომარეს, ამიტომ გეკითხებით ყველა ბანკთან დაკავშირებით. ბანკები აწვდიან ეროვნულ ბანკს და ეროვნული ბანკი თავის მხრივ ამუშავებს ამ სიებს თუ უშუალოდ ქართულთან ხდება თითოეული ფინანსო დამოუკიდებლად დამუშავება ხდება, ანუ ეროვნული ბანკის ჩართულობა ხდება მხოლოდ შეზღუდულ შესაძლებლობების მქონე პირებზე და სოციალურად დაუცველებზე, ყველა დანარჩენთან დაკავშირებით პირდაპირ მუშაობა მიდის კომერციულ ბანკსა და ფონდს შორის, რადგან მოლაპარაკება ამ ორ სუბიექტს შორის არის და მათთან მიმდინარეობს. ყველა ფასი პორტფელის შეძენასთან დაკავშირებით ინდივიდუალურად არის შეთანხმებული იყო. ფასთან დაკავშირებით სამწუხაროდ არ ვარ კომპეტენტური რომ ვისაუბრო ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ყველა საბანკო სტრუქტურასთან ერთი და იგივე საფასო განხრაზე არის. ჯამურ პორტფელის ღირებულებასაც მაშინ ესე იგი დაახლოებითაც ვერ გავიგებთ სავარაუდოდ თუ თქვენი იცით რა არის ძალიან მნიშვნელოვნად იცვლება ეს ციფრები იქიდან გამომდინარე როგორც თქვენც მოგეხსენებათ ძალიან ესეთი არის ფორმულა არ არის ძალსახარა და აქედან გამომდინარე მიმდინარეობს მუშაობა. ანუ ის რაც ფინანსთა მინისტრმა განაცხადა თავიდან კრიტერიუმები იმის მერე კიდევ შეიცვალა. ანუ პირდაპირ თუ იმ ჩარჩოში არის და აქედან გამომდინარე არაფერი არ შეცვლილა,
რეალურად არის საუბარი სესხებზე, რომელიც ვადაგადაცილებაში იმყოფებოდნენ 2018 წლის 19 ნოემბერს და მისი ძირი დავალიანება იყო 2000 ლარამდე. სესხზე არის საუბარი და არა მთლიან დავალიანებაზე, ანუ თუ სესხებელს შეიძლება რამდენიმე სესხი კონდეს, ერთ-ერთი სესხი მაინც თუ მოხდა, ეს ამ სესხზე იქნება საუბარი. პლუს უნდა იყოს ვადაგადაცილება 321 დღეზე მეტი ვადით, ანუ 2018 წლის 1 იანვრამდე უნდა იყოს უკვე ვადაგადაცილება. ცხადი პირობა რომ გადახდილი არ უნდა კონდეს ბოლო 1 წლის განმავლობაში. არ არის ეს პირობა, შესაძლებელია შემოტანილი კონდეს რაღაცა თანხები, მაგრამ ვადაგადაცილება უნდა იყოს, ანუ ვადაგადაცილებაში უნდა რჩებოდეს. ანუ თუ ადამიანი ფარავდა რაღაც სესხს, მაგრამ ვერ ეწეოდა გრაფიკს, ეს სესხებიც ხვდებიან ამ სიაში. მართალია პოლიტიკის ჩართვა არ არის ამ თემაში, ხა თქვენთან ნამდვილად ფიქრობ, არც საინტერესო არც მნიშვნელოვანი, მაგრამ მაინც უნდა ვიკითხო პოლიტიკური ოპონენტების მხრიდან დასმულ კითხვებზე და პრეტენზიებზე, რომ ბანკები ისედაც ათეულობით მილიონი ლარის სესხებს ყოველწლიურად ჩამოწერას უკეთებდნენ, იმიტომ რომ რაღაც ხანდაზმულობის ვადა არსებობს, კანონმდებლობით გაწერილი და ასე შემდეგ. ჯამში ეს პროგრამა რას უცვლის ბანკებს და ნიშნავს თუ არა იმას, რომ 2019 წლიდან, ანუ 2019 წლის ბოლოს ჩამოსაწერი, თქვა სესხი ფაქტობრივად აღარ იქნება, იმიტომ რომ ხანდაზმულობის ვადა ნულიდან 100-ელი აღარ არსებობს. ხანდაზმულობის საკითხი ერთი ნაწილი არის, ეხლა დღეის მდგომარეობით საუბრობთ არა მხოლოდ ხანდაზმულ ვალდებულებებზე, ხანდაზმულობაზეც თუ გნებავთ, მაგაზეც მოგახსენებთ ინფორმაციას, დღეს საუბრობთ ვალდებულებებზე, რომელიც ხანდაზმულიც არ არის. თუ ტერმინოლოგიაში წავალთ, რომ რა არის ჩამოწერა სესხის და რა არის პატიება, ჩამოწერის შემთხვევაში ეს არის ბანკის შიდა ფინანსურ ანგარიშგებაში გარკვეული ზარალის აღიარება, იქიდან გამომდინარე, რომ არ იყოს აღნიშნული სესხის სტანდარტულად აღიარებული და მის ბიუჯეტს არ შეადგენდეს. ანუ როგორც ესე ვთქვათ, თქვენ გაქვთ თაგეგმილი თქვენი დღიური ბიუჯეტი და იცით რამდენი გიდევთ ჯიბეში, არ გაქვთ ვთქვათ ქათვლილი, რომ ვიღაცა მოგიტანთ თანხას, ხო? ანუ ამ შემთხვევაში, ანუ როგორც კლასიკურად შეგვიძლია შევაფასოთ, ყოველდღიურ დანახარჯებში არ არის გათვალისწინებული აღნიშნული სესხი. ეს არ ნიშნავს, რომ ამ სესხის დაბრუნებადობა არ არსებობს, ან ამ ადამიანს უკვე აღარ აქვს ეს ვალდებულება. სესხის პატიება ნიშნავს, რომ ამ ადამიანს აღარ აქვს საკრედიტო ინსტიტუტის მიმართ ვალდებულება და ის გათავისუფლებული არის, ის გათავისუფლებული არის ამ თანხის გადახდისგან და არავინ არ ელოდება ამ თანხას. ანუ ხარჯებში აღიარება, თქვა და გარკვეული სესხის ნაწილის ან მთლიანად სესხის ერთი პირობა არის და მეორე პირობა არის, რომ ეს ვალდებულება იარსებებს სამომავლოდ თუ არ იარსებებს. აქედან გამომდინარე, ეს ჩამოწერას ვარქმევთ, თქვა იგივე, რომ ამ პატიების პროცესსაც, მაგრამ რეალურად დღეს ვსაუბრობთ იმაზე, რომ აღნიშნული ვალდებულებები იქნება ნაპატიები. თუმცა პატიების პროცესი, კიდევ ერთხელ ბოდიში, პატიების პროცესი გამოდის მოქალაქეებისათვის, თორე ამ შემთხვევაში ბანკები ყიდიან ჩვეულებრივად პორტფელს, რომლებიც გარკვეულ თანხას იღებენ. აი ბანკებს თუ აქვთ წინასწარ დაახლოებით დათვლილი, რა მოცულობის თანხას მიიღებენ ქართულსგან? ეცით რა არის, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ თვითონ პორტფელიც ცოტა ეხლა რეალურად არ შემიძლია რომ გითხრათ რაც რა მოცულობის არის, აქედან გამომდინარე გამიჯირდება რომ იმ თანხაზეც ვისაუბროთ. ამ თანხასთან დაკავშირებით იმართლა გითხრათ მე არ ვიცი, შევძლებთ თუ არა რომ ვისაუბრო კიდევაც რა, ანუ მეწოდინება თუ არა ეს ერთი საკითხია და მეორე ვისაუბროთ. იმ ინფორმაციიდან გამომდინარე რაც თქვენ გაქვთ ამ შემთხვევაში, როგორც ბანკების ასოციაციის ხელმძღვანელს რეალურად მიგაჩნიათ თუ არა რომ 15-დან 31 დეკემბრამდე ეს პროცესი მოესწროს და მართლაც ჩატარდეს, სადაც ქართულ აანონსებს. ეს კითხვები იქიდან გამომდინარეც გაჩნდა მათ შორის, რომ 3 დეკემბერს მოსახლეობის უმრავლესობამ კი არა და ვერავინ ვერ ნახა ვებგვერდი, რომელიც დაანონსებული იყო. აქედან გამომდინარე, რაც კითხვის ნიშნებმა უფრო მეტად მოიმატა. აი თქვენი პროგნოზი როგორი იქნება ამასთან დაკავშირებით? მე ვფიქრობ, რომ ყველაზე რთული პროცესი სრულდება, ამის მერე ტექნიკური საკითხები არის, რომელიც ამდენ დროს მე მგონი აღარ დაიკავებს. წესით და რიგით, აი დღე-დღეზე დღეს ან ხვალ უკვე უნდა გახდეს სრულად ცნობილი რა ციფრის რეალიზაციას მოახდენს საბანკო სექტორი, რა თანხის, ანუ რა ღირებულებას გადაიხდის ფონდი. დიახ. თუმცა ეს ხო არ იქნება თუ არ ვწდები 100 მილიონზე მეტი, რომელიც აი ეგ არ არის სადგელი, ეს არის განმარტება იყო ფოდიში რომ გაწყვეტილებთ, რომ ეს იყო დარეზერვებული თანხა, იმიტომ რომ მთელი წელი ემზადებოდნენ, ეს ასეთი იყო განმარტება ამ კონტექსტში და გუშინ როგორც თავშივე აღნიშნე, ამბობენ რომ თუ საჭირო გახდება, შეიძლება მეტიც გადაიხადოს.
ანუ რეალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ წესით უნდა მოესწროს თქვენი ინფორმაციით წლის ბოლომდე. ყველა შემთხვევაში უნდა მოესწროს. მიმდინარეობს მუშაობა რეალურად 3 დეკემბერი სხვადასხვა მიზეზების გამო რეალურად მიმდინარეობს მუშაობა და დათვლა ყოველდღიურ რეჟიმში, მიმდინარეობს შედარება ამ სიების, თქვათ, სოციალურად დაუცველების, შეზღუდული შესაძლებლობების პირების, რომელიც ღია არ არის ეს საკითხი, როგორც თქვენთვისაც ცნობილი არის, ეს არ არის საჯარო ინფორმაცია, კონკრეტულად მიმდინარეობს გადამოწმება სხვადასხვა მეთოდებით და ვფიქრობ, რომ დღეს და ხვალ უნდა დასრულდეს უკვე ამ სიების სრულად დამუშავება, როგორც უკვე იყო გაჟღერებული ფონდის მხრიდან მზად არის უკვე ვებგვერდი და როგორც კი ეს სახელი რა ქვია ნეტა მაინტერესებს. უნდა გეკითხო. მაგას გავიგეთ. შეჯამებისთვის მივაკითხოთ იმის გათვალისწინებით, რომ 1 იანვრიდან ახალი რეგულაციების ძალაში შედის, რეალურად განმარტოები რაც მოვისმენთ და რაც ფაქტი არის, რომ საკრედიტო ისტორიის ერთგვარი გასუფთავება მოხდება, ანუ ადამიანურ მსხვერპლს ჩაერიცხებათ ბანკში, აღარ ჩამოეჭრებათ, თუ კი მათ გარკვეული ვალდებულება ჰქონდა ასე შემდეგ. რა რეალობას ვუყურებთ 2019 წლიდან ამ პროექტის დასრულების შემდეგ. შეცვლის თუ არა ეს მოსახლეობისათვის, ბანკებისათვის საოპერაციო თქვათ მიმართულებას და რჩევასავით მინდა რომ ჩვენი მაყურებლისათვის იყოს იმის გათვალისწინებით, რომ დადასტურებული შემოსავლებით სესხის აღება იქნება ერთადერთი თქვათ შესაძლებელი ვარიანტი და ყველაზე მარტივი ვარიანტი. რა შეიძლება რომ აი 2019 წლის 1 იანვრიდან მოსახლეობისათვის ბანკებისაგან იყოს ერთგვარი თქვათ ინფორმაცია გაზიარებული. ამასთან ერთად ამ პატიებასთან ერთად 2019 წლის 1 იანვრიდან ძალაში შევა ახალი რეგულაცია ფიზიკურ პირებზე სესხების გაცემის შესახებ. ანუ რეალურად ახალ რეალობასთან გვექნება საუბარი, როდესაც ვადაგადაცილებული სესხების უმეტესი წილი, ანუ რაოდენობა აღარ იარსებებს. რეალურად ამ ადამიანებს ექნებათ საკრედიტო რეპუტაციის, საკრედიტო ქულის გამოსწორების საკმაოდ დიდი შანსი. რას მოიცავს ეს? ანუ მათ აღარ დაჭირდებათ, რომ ეს ვალდებულება გაისტუმრონ, ან დაელოდონ ამ ვალდებულების, აი როგორც თქვენ ახსენეთ, ხანდაზმულობას, მერე წავიდეს სასამართლოში, გააბათილოს ეს ვალდებულება და შემდეგ დაიწყოს თავისი რეპუტაციის გამოსწორება საკრედიტო კუთხით. ანუ როგორც თქვენც მოგეხსენებათ, საკრედიტო ინსტიტუტებისთვის ერთ-ერთი უმთავრესი ინსტრუმენტი, როდესაც მუშაობს სესხებელთან, ეს არის მისი წინა საკრედიტო ბიოგრაფია, ანუ საკრედიტო გადახდების კულტურა. ანუ რამდენად კარგი გადამხდელი იყო ესა თუ ის ადამიანი. მეორე ნაწილი არის, ანუ ერთი და იგივე წონადობის ნაწილი არის მისი შემოსავლები, არის თუ არა ეს ადამიანი გადამხდელუნარიანი და რამდენად კარგი რეპუტაციით სარგებლობს საკრედიტო ინსტიტუტებთან, რამდენად კარგი ურთიერთობა აქვს საკრედიტო ინსტიტუტებთან. ეს ორი კომპონენტი რეალურად ამ ადამიანებისთვის ისევ იგივენაირად ხდება რეალურად ხელმისაწვდომი, როგორც სხვა ადამიანებისთვის, მაგრამ აქვე არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ის ვადაგადაცილება იქნება გარკვეული დროით შენარჩუნებული, მაგრამ ვალდებულება, რომელიც მოყვებოდა, ანუ რა ვადაგადაცილებასაც ვალდებულება მოყვებოდა, ის ვალდებულებები აღარ იარსებებს, ანუ ესეც გარკვეული ვადით იქნება შენარჩუნებული ეს ისტორია, ხოლო ეს ისტორიაც რაღაცა პერიოდის მერე წაიშლება. თორემ 5 წლიანი პერიოდი. 5 წლიანი არის თუ კრედიტ ინფოზე ვსაუბრობთ. ბანკებსაც თავისი ბაზები აქვს თავისი ინფორმაცია. მაყურებელს ვთქვათ, რომ ამას ნახავენ ბანკები და თუ მათ კრედიტი მოუნდათ, ასე ვთქვათ, ეს ბიოგრაფია შეისახება და შეიძლება ზეგავლენა მოახდინოს გადაწყვეტილებას. შეიძლება მოახდენოს, მაგრამ ისეთი წნეხი არ ექნება, როგორც წნეხიც ვთქვათ, ქონდა სხვა შემთხვევაში რა. როდესაც ვალდებულება მიმდინარე იყო. დიდი მადლობა. წლის წელს აუცილებლად კიდევ ერთხელ შევაჭამებთ. ალექსანდრე ძნელაძეს მას მისვლობთ დღეს საქმიანი დილის სტუდიაში საქართველოს ბანკების ასოციაციის ხელმძღვანელს. მცირე სარეკლამო პაუზა გვევდება, იქამდე გრძელვადიანი ამინდის პროგნოზს გადავხედოთ, ნახოთ როგორი ამინდი გველის მთელი საქართველოს მასშტაბით მომდევნო 3 დღის განმავლობაში და დაგიბრუნდებით ძალიან საინტერესო თემით თათია ჩაფიჭაძესთან ერთად რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გაუტეხავით თხილის ფასი სამეგრელოში წერს 2.5-დან 5.5-მდე ღირს, კახეთში კი 7 ლარამდე მერყეობს ფასი. რაც შეეხება საექსპორტო ღირებულებას, წელს ფასი 4.70-დან 5 ლარამდე და $4.70-დან $5.50-მდეა. რა არის დაბალი ფასის მიზეზი და როგორია ქართული თხილის პოტენციალი ექსპორტის მიმართულებით? ამაზე გააგრძელებს საუბარს თათია ჩაფიჩაძე სტუმართან ერთად. თათია, დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დიახ, ვიდრე სტუმართან გავაგრძელებთ საუბარს, იქამდე გეტყვით, რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში თხილის ექსპორტი მნიშვნელოვნად შემცირდა და უმსხვილესი ჩამონათვალიდან ფაქტობრივად საერთოდ გაქრა. განსაკუთრებული კლება 2017 წელს დაფიქსირდა, როცა 2016 წელთან შედარებით ექსპორტი განახევდა და 82 მილიონი შეადგინა. რაც შეეხება რაოდენობას, საქართველოს ექსპორტზე გასულ წელს სულ 15126 ტონა თხილი გავიდა, საიდანაც 6 ტონა ნახევარზე მეტი დაახლოებით განხორციელდა მეოთხე კვარტალში. 2017 წელს საქართველოსთან ყველაზე მეტი თხილი გავიდა იტალიაში, გერმანიაში და რუსეთში. რაც შეეხება 2018 წელს პირველ კვარტალში 18 მილიონზე მეტი თხილის ექსპორტი განვახორციელეთ, მეორე კვარტალში 10 მილიონამდე, მესამეში კი 11 მილიონ ნახევარი. რაც შეეხება ოქტომბერში თხილის ექსპორტიდან მიღებულმა შემოსავალმა 6 მილიონ 200.000 შეადგინა. რომ დავაჯამოთ წლევანდელი წლის შედეგები, ვნახავთ, რომ სულ გატანილი გვაქვს დაახლოებით 45 მილიონზე ცოტა მეტი თხილი, მაშინ როდესაც გასულ წელს ამავე საანგარიშო პერიოდში ექსპორტის მოცულობა 64 მილიონზე მეტი იყო. საქსტატი წლის შეჯამებამდე კიდევ 2 თვე აქვს დარჩენილი, თუმცა ჩემს მიერ გამოთხოვილი მონაცემებით ცხადყოფს, რომ წლევანდელი შედეგები გასულ წელზე უარესი იქნება. ახლა კი დროა გადავიდეთ ჩვენ სტუმართან. ლევან ქარდავა, თხილის გადამამუშავებელთა და ექსპორტიორთა ასოციაციის ხელმძღვანელი იმყოფება ჩვენთან ერთად. მადლობა პირველ რიგში, რომ მოახერხეთ და ზუგდიდიდან ჩამოხვედით სპეციალურად საქმიანი დილისთვის. დავიწყოთ ზუგდიდით და სამეგრელოთი. რა ხდება ამ დროისთვის, როგორია თხილის ფასი? მე ბოლო დღეების განმავლობაში ძალიან ბევრი აქტივობა შემხვდა სოციალურ ქსელში და საუბარი იმაზე, რომ ძალიან დაბალია მიუხედავად იმისა, რომ წლის ამ პერიოდში როგორც წესი უფრო ძვირი ღირს ხოლმე თხილი. როგორია ამ დროის ფასი? მოგესალმებით. თხილის ფასი დამოკიდებულია მის ხარისხზე. შესაბამისად, ხარისხის მიხედვით ფასი მერყეობს 2.5-დან 5.5-მდე. თუმცა აქტივობა საკმაოდ დაბალია, გლეხები ელოდებიან, ვისაც შემორჩა კარგი საქონელი, ხარისხიანი საქონელი, ელოდებიან ცოტა უფრო ფასების მომატებას. ექსპორტიც არ არის აქტიური, ეს ყველაფერი იწვევს ჯამში თხილის სექტორში აქტივობის შემცირებას. ხარისხი ახსენეთ, წელს დაახლოებით 70.000 ტონამდე თხილი მივიღეთ, რამდენთაც ჩემთვის ცნობილია. ამ 70.000-დან თუ შეგვიძლია რაღაცა განვაცალკევოთ, გავყოთ რამდენია ხარისხიანი თხილი, ანუ რამდენია უფრო მაღალი ხარისხის და რამდენია პროცენტულად თქვათ სულტი და რა არის ამის მთავარი მიზეზი? წლევანდელი პრობლემა რა იყო? ფაროსან ასია თუ ისევ ძლიერთ შარშან წელთან შედარებით წელს და ეხლა რა არის მთავარი პრობლემა? 70.000 ტონა გვაქვს, როდესაც არის კარგი მოსავალი. წელს ეს მაჩვენებელი ფაქტიურად განახევრებულია, ანუ მისი ნახევარია გაუტეხავის მოცულობა. რაც შეეხება ხარისხს, რამდენია ხარისხიანი, რამდენი უხარისხო, საკმაოდ რთულია ამის თქმა. ძირითადი ნაწილი არის საშუალო ხარისხის დაახლოებით 60%, 50-დან 60%-მდე აქვს გული, ესეთი თხილი შემოდის ძირითადად ბაზარზე. ეს მოცულობა რა ღირს ის თხილი დღეს, რომელიც 50% ჯამრთელი, ასე ვთქვათ, რა არის ძირითადი ფასი ჩაბარების და რამდენია საექსპორტო? 50% ჯამრთელია, ფასი იქნება დაახლოებით 3 ლარი. რაიმე შეიცვალა გასულ წელთან შედარებით, ვთქვათ, შარშან ვიცით, რომ ბევრ რაიონში იყო ცუდი მდგომარეობა, წელს რომელ რაიონში იყო შედარებით უკეთესი მდგომარეობა და რა პრობლემებიც არსებობდა, რა იყო მთავარი ხარვისი? მთავარი პრობლემა თხილის ხარისხის გაუარესებას იწვევს ორი ფაქტორი, ეს არის ობი და სოკო და პლუს ფაროსანი. ობი და სოკო განსაკუთრებით აქტიური და ფაროსანაც იყო დაბალ ზონაში სამეგრელოსი, რაც შეეხება მაღალ ზონას, წალენჭიხა, ჩხოროწყუ, მარტვილი, ესეთ ამ ზონებში
ზონებში თხილი შარშან იყო შედარებით უკეთესი. ბევრად უკეთესი ვიდრე დაბალ ზონებში. შარშანდელი ცუდი ხარისხის გამო გლეხებმა დაბალ ზონაში დაიწყეს თხილის მოვლა, გასხლა, შეწამლა და ასე შემდეგ. რაც შეეხება მაღალ ზონას, მათი ფიქრეს, რომ რადგან შარშან კარგი იყო, წელსაც ასე ვთქვათ გაძვრებოდა ეს ხარისხი, თუმცა ეს უბიდა სოკო გადაინაცვლა მაღალ ზონებშიც და მოვლელობის გამო იქაც ბევრი ბაღი დაზიანდა და განადგურდა. თუმცა ხარისხი მაინც შედარებით უკეთესია. ანუ მოლოდინი იმის რომ წელს უფრო დაძლეული იყო რაღაც პრობლემები და ჩემთან კარგი თხილი იყო, ნაკლები ყურადღება გამოჩეს. ამის ცოდნა და წელს ფაროსანას კუთხით შედარებით უკეთესი სიტუაციაა, თუმცა არ აქვს უკეთესი სიტუაცია ობისა და სოკოს კუთხით. ანუ ფარული სიდამპლე თხილს აქვს ბევრი, მაღალი და აქვს მჟავიანობა მაღალი, გემო აქვს ცუდი შედარებით. გარედან კარგად გამოიყურება თხილი, თუმცა შეჭამთ და გემო აქვს ცუდი. ეს არის მთავარი პრობლემა დღეს თხილის. რა შეიცვალა ბოლო წლების განმავლობაში გლეხების ინფორმირებულობის კუთხით, მწარმოებლების კუთხით, თუ აქვთ დღეს ინფორმაცია, თქვენ საუბრობდით გუშინაც, რომ კახეთში ვთქვათ გაცილებით მაღალია თხილის ფასი, იმიტომ რომ იქ უფრო ხარისხიანი მოსავალია და სამეგრელოში და დასავლეთ საქართველოში ზოგადად არა. თუ იზრდება მათი ცოდნა და თქვათ კახეთში აგროკულტურა შედარებით მაღალია ვენახის გამო, კახელმა გლეხებმა იციან ვენახის მოვლა, სჭირდება მას წელიწადში ბევრჯერ შეწამლა. რაც შეეხება თხილს, სამეგრელოში ეს კულტურა შედარებით დაბალია, იმიტომ რომ იყო მოსაზრება, რომ თხილს მოვლა არ სჭირდება. თუმცა ბოლო 40 წელმა აჩვენა, რომ ეს არ არის და თხილს სჭირდება საფუძვლიანი მოვლა მინიმუმ 5 ჯერ შეწამლა. ამ კუთხით მუშაობა მიმდინარეობს ახლა სამეგრელოში, მათ შორის სხვადასხვა ორგანიზაციები, თხილის მწარმოებელთა ასოციაცია, მაგალითად კარტრისი არის ესეთი აკადემია, რომელიც ასწავლის გლეხებს, ტრენინგებს უტარებს, როგორ უნდა მოუვარონ თხილი, პლუს გუბერნატორმა სამეგრელოზე უსვანეთის შექმნა პროგრამა კარტაკარ, რომელშიც ჩართულია მათ შორის ჩვენი ასოციაცია, გადამამუშაველთა ექსპორტიორთა, სხვადასხვა ასოციაციები, ორგანიზაციები, რომლებიც სოფელ-სოფელ დადიან და უხსნიან გლეხებს, როგორ უნდა მოუვარონ თხილს, როგორ განისხვას, როგორ შეიწამლოს. იმისთვის რომ თქვათ მომდევნო წლებში მაინც გაუმჯობესდეს მდგომარეობა. თუ გლეხები ამას აყვებიან, გასხლავენ ბაღებს, შეწამლავენ როგორც წესი და რიგია, ვფიქრობ, რომ ხარისხი გაუმჯობესდება. ექსპორტის ფასიც მინდა რომ გკითხოთ, თურქეთის მოვლენები იყო მთავარი განმაპირობებელი, როგორც ზოგადად ყოველ წელს ხდება ხოლმე საქართველოს უნივერსიტეტებით. რა ფარგლებში მერყეობს წელს ექსპორტი და რა გახდა მთავარი, ვთქვათ, შედარებით დაბალი ფასის მიზეზი, რაც წინა წლებში გვაქვს? შედარებით დაბალი ჩვენი ფასი დამოკიდებულია თურქულ ფასზე, იმიტომ რომ თურქეთი არის მსოფლიო თხილის 70%-ს აწვის თურქეთი. თურქეთში ეკონომიკური კრიზისის გამო ლირის გაუფასურებამ გამოიწვია ის, რომ თურქული თხილი ღირს შედარებით დაბალი. იმისთვის რომ ჩვენ მოვახერხოთ თურქეთთან კონკურენცია, ჩვენი ფასი უნდა იყოს უფრო ნაკლები, რადგანაც ხარისხი არ გვაქვს ისეთი მაღალი, როგორც არის თურქეთში. თუმცა საქართველოში თხილი ისეთი ფასი ღირდა, რომ გაგვიჭირდა სექტემბერ-ოქტომბერში თურქეთთან კონკურენცია. თუმცა ეს სიტუაცია ცოტა დაბალანსდა, ვფიქრობ და ვფიქრობ, რომ ოქტომბერ-ნოემბერში ცოტა უფრო გააქტიურებას ველოდები თხილის ექსპორტის. ფასის კუთხითაც შეიძლება იყოს რაიმე კონკრეტული ცვლილებები მომდევნო დარჩენილ პერიოდში. ფასის კუთხით გაზრდა არ ვიცი, ძალიან რთულია ამის პროგნოზირება. შეიძლება ცოტათი გაიზარდოს ფასი. რეალიზება რამდენი პროცენტი გვაქვს დღესდღეობით რეალიზებული და რა არის დარჩენილი წლის მოსავლის თუ შეგვიძლია ამის? ამის კონკრეტული სტატისტიკა არ არსებობს, თუმცა სხვადასხვა მოსაზრებებით დაახლოებით 30-40%-ია მოსავლის დარჩენილი გლეხებთან, ასე ვთქვათ, და ამის გადამუშავება და ექსპორტი მოხდება შემდეგ პერიოდში. საქართველოს მდგომარეობა როგორია მსოფლიო ბაზარზე? ჩვენ მქონდა რამდენიმე წლის წინ ამბიცია, რომ გავხდარიყავით მესამე ქვეყანა, რაღაცა კარგი ტემპით მიდიოდა. დღესდღეობით ამ ჩავარდნა, ასე ვთქვათ, და ცუდმა მოსავალმა რა შეცვალა მსოფლიო ბაზარს? საქართველოს ადგილი სად არის დღეს? დიახ, მქონდა პრეტენზია მესამე ადგილზე, თუმცა ხარისხის გაუარესებამ გამოიწვია ჩვენი პოზიციების ჩავარდნაც, ჩვენი ადგილი დაიკავა აზერბაიჯანმა, სხვადასხვა ქვეყნებმა, ამიტომ ჩვენი პერსპექტივა თუ გვინდა რომ გაუმჯობესდეს, უნდა გავაუმჯობესოთ ხარისხი. ხარისხის გაუმჯობესებასთან ერთად ჩვენ შევძლებთ რომ დავიბრუნოთ ის პოზიციები, რაც გაგვაჩნდა.
ამას რამდენი ხანი დაჭირდება ალბათ რთული განსაზღვრია, თუმცა იმეც ვიქონიებ, რომ მოსახლეობა ფიქრობ უმოკლეს ვადაში თუ გლეხობა გლეხი დაიწყებს თხილის მოვლას, გაუმჯობესდება ხარისხი, ვფიქრობ 2-3 წელიწადში სავსებით რეალურია, რომ დაუბრუნდეთ იმ ნიშნულს, სადაც ვიყავით ალბათ 2015-16 წელს, როცა ყველაზე მაღალი იყო მემგანი. დიდი მადლობა ბატონ ლევან სტუმრობისთვის, წარმატებებს გისურვებთ. ლევან ქარდავა თხილის გადამამუშავებელთა და ექსპორტიორთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი გსტუმრობდა საქმიან დილაში. მადლობა მას სტუმრობისათვის და მადლობა თათიას მისი მასპინძლობისათვის და საინტერესო საუბრისათვის. საქმიან დილას დღეს ამით ვასრულებთ. ბედნიერ წარმატებულ და საინტერესო დღეს გისურვებთ, რომელიც სულ მალე რამდენიმე წუთში დღის ამბების ეთერით გაგრძელდება. Pirvelis მაყურებლისათვის ცოტა მოგვიანებით ქალების ნარატივი ნინია მაჭარაშვილთან ერთად და რა თქმა უნდა ბიზნესი და ეკონომიკის სიახლეების საქმის კურსში ბექაბაციკაძე ჩაგვაყენებს. ასე რომ დარჩით Pirvelisთან, მე მხოლოდ ბედნიერ დღეს გისურვებთ. ხვალ დილით 8-ზე შევხვდებით საქმიან დილის ეთერში.